ყველა მოგესალმებით, ვინც შემოგვიერთდა online, მათ განსაკუთრებით გვინდა რომ ახლა ყურადღება მივაქციოთ და რომ არავინ გამოგვეპაროს გარდა ჩვენი პროექტის მონაწილე სკოლებისა და მასწავლებლების და დირექტორებისა, online არიან ჩვენთან ერთად. ძალიან მიხარია რომ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი აქ ბრძანდება, ქალბატონი მაკა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და შემობრძანდით. ცალკე გადმოგცემთ, რა თქმა უნდა, სიტყვას და უნივერსიტეტების ჩართულობასა და მნიშვნელობაზე ცალკე ვისაუბრებთ ჩვენი პროექტის ფარგლებში. და კიდევ ჩვენთან ერთად არის ქალბატონი დალი მინდიაშვილი, რომელიც გახლავთ ჩვენი ყველაზე აქტიური და ყველაზე ინტენსიურად პროექტებში ჩართული მუნიციპალიტეტის რესურსცენტრის დირექტორი, გურჯაანის მუნიციპალიტეტის, და ის უბრალოდ როგორც მუნიციპალიტეტის დირექტორი კი არ არის შემოსული აქ რესურსცენტრის, არამედ როგორც ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად იცნობს ყველა იმ აქტივობას, რაც ჩვენს პროექტებში ხორციელდება ხოლმე. და კიდევ, არ ვიცი, არის თორე სიღნაღის მუნიციპალიტეტის რესურსცენტრის დირექტორი ჩვენთან ერთად, ქეთო, არ ვიცი, მე ვეღარ ვხედავ აქ ყველას კარგად, მაგრამ ნუ იმედი მაქვს, რომ ჩვენი სკოლის წარმომადგენლები, მასწავლებლები და დირექტორები ყველანი აქ არიან ონლაინ და ანარჩენ სტუმრებს, ვინც აქ არიან, ყველას კიდევ ცალ-ცალკე დაინახავთ, გაიცნობთ და წარმოგიდგენთ კიდევაც. მოკლედ, ძალიან მიხარია, რომ ეს დღე დადგა, შედგა და მოვახერხეთ და მოვასწარით. მე სულ ესეთი განცდა მაქვს, რომ აი ამ ძიმე პერიოდში რაღაცა სასიამოვნო და საზეიმო სუმცირედით მაინც, რაც საქმიანობასთან არის, მუშაობასთან არის თან დაკავშირებული, თორე ცხადია ისეთი საზეიმო ატმოსფერო არ არის ჩვენს ქვეყანაში, რომ რაიმეს აღნიშნავდეთ, მაგრამ ის, რაც ჩვენ გავაკეთეთ თქვენთან ერთად, ეს ნამდვილად დაფასებას იმსახურებს და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ შევხვედრილიყავით ერთმანეთს და პირველ რიგში გაგვეზიარებინა ის მიღწევები და წარმატებები, რაც ჩვენ მქონდა ამ პროექტის განმავლობაში. რაღაც დრო მე ვიქნები პირბადის გარეშე, მე ისევ გავიკეთებ კიდევ აბსოლუტური დაცულობისთვის, გარდა იმისა, რომ ყველამ ვიცით, რომ აქ მოსულები ვართ ის ადამიანები, ვისაც ქონდა მხოლოდ სახელმწიფო რეგულაციებით ამის უფლება. მოკლედ, დავიწყებ ჩვენს პროექტზე, რომელსაც აგერაკ ყველანი კარგად ხედავთ, დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც ჯერ კიდევ პანდემიამდე დავიწყეთ, სულ რაღაცა ერთი თვით ადრე. და აი მას შემდეგ წარმოიდგინეთ, რამდენმა ქარცეცხლმა გადაიარა ჩვენს თავს, ახლა უკვე მესამე ეტაპი გვაქვს და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მუშაობთ ძირითადად რეგიონებში, სხვადასხვა რეგიონის სკოლებთან, მუნიციპალიტეტებთან, მასწავლებლებთან, მოსწავლეებთან, სტუდენტებთან და რას ითვალისწინებდა ის დიდი იდეა, რომელიც გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდმა დააფინანსა, რომლის მხარდაჭერითაც დაიწყო ამ იდეამ განხორციელება და მას უამრავი კიდევ შემოუერთდა და აქ ყველას ვერც კი ჩამოვთვლი, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხაზგასასმელია, რომ იქ სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ახლა ილია სახელმწიფო უნივერსიტეტი იყო მუდმივად ჩვენი პარტნიორი განათლების სამინისტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, და თანამშრომლობით. როდესაც ეს პროექტი დავიწყეთ, ჩვენ გვინდოდა, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ცოტა ხმამაღალი განაცხადია შესაძლოა ყველა ბავშვისთვის, მაგრამ განსაკუთრებით ისეთი ჯგუფებისთვის, რომლებიც მოწყვლად კატეგორიას განეკუთვნებიან, მაღალმთიან რეგიონებში, სოფლად მცირე კონტინგენტიან სკოლებში და ყველგან სადაც კი შევძლებდით, რომ ხარისხიანად მიგვეწოდებინა ის ინსტრუმენტები, რომელიც ყველასათვის საჭიროა, ნებისმიერ სფეროში მოღვაწეობის დროს, ნებისმიერი თავისი მომავალი გზის დაგეგმისათვის და ის, რასაც ჩვენ ვასწავლეთ და რასაც დებატების ტექნიკა და დებატების კლუბები ქვია, ეს ცოტა უფრო ცდება იმ ყველაფერს, რასაც თითქოს მხოლოდ კამათთან აქვს კავშირი, ხო? და ამიტომაც ეს იდეა, როდესაც დაიწყო, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ მხოლოდ სწორხაზოვნა დარგვემუშავა და მხოლოდ მოსწავლეებთან არ ყოფილიყავით ჩართულები და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ თავარი იქნებოდა, რომ მასწავლებლები ადგილზე გადაგვემზადებინა, გაგვეძლიერებინა მაქსიმალურად ისინი და შემდეგ მათ შეძლებოდათ, რომ აი ამ როტაციის პრინციპით მუდმივად ადგილზევე გაევრცელებინათ, ასე ვთქვათ, ის ცოდნა განათლება, რაც ასეთი მნიშვნელოვანია თანამედროვე მოქალაქის ჩამოყალიბებისათვის. და ამას გარდა ვიფიქრეთ, რომ იმდენად ამბიციური იყო ჩვენი ეს იდეა, განაცხადი და იმდენად გვინდოდა, რომ ეს ყველაფერი მართლაც სათანადოდ განხორციელებულიყო, რომ ვიფიქრეთ, რომ თუ ეს სწავლება თან საკმაოდ რთულად გადაეცემათ მასწავლებლებს, და აქ მასწავლებლები არიან უმრავლესობა და დამეთანხმებიან ამ განაცხადში,
რომ ესეთი მარტივი სათაური, რომ დებატები სასწავლო პროგრამა განარა უნდა იყოს, ამით რო ვიწყებდით, მე ყველა ბოლოში ამბობდა, რომ ეს რა ყოფილა, ხო? ანუ დიახ, ეს რომ არის რთული ინსტრუმენტი, ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, ჩვენ რო საფუძვლიანად გააძლევთ თქვენ ამ ცოდნას და თქვენს რო ასევე გადასცემთ და უნდა გადასცეთ თქვენს მოსწავლეებს, სწორედ ეს არის ჩვენი გარანტია იმისა, რომ წარმატება გვექნება. და აი ამიტომაც ვიფიქრეთ, რომ რადგანაც ამდენს მუშაობთ მასწავლებლებთან, ამდენი მომზადება ჭირდება ჯერ მარტო შერჩევაზე, აქ ყველა ის ადამიანია, ვინც ძალიან დიდი კონკურსი გაიარა, მინდა ჩვენ სტუმრებს უთხრა საგანგებოდ, შემთხვევით ვინმე მოხვედრილი კი არა, ბევრი ნაბიჯი შემდეგ მოხვედრილია, თან არ დაგვავიწყეს, ისევ ვიტყვით იმას, რომ არ მიწყენს განათლების სამინისტრო, რომ მასწავლებლები არიან ახლა ყველაზე მეტად გადამზადებისგან გადაღლილები, თითქოს, იმიტომ რომ სულ უამრავი შეთავაზებები აქვთ, სულ ხდება გადამზადება სხვადასხვა რეფორმის ფარგლებში თუნდაც და ამიტომ თითქოს ჩვენ ფიქრობდით, რომ განა რა მოტივაცია უნდა იყოს ახლა ასეთ გარემოში, რომ მასწავლებლები ჩაერთონ და აღმოჩნდა, რომ ამ მოტივაციამ ნამდვილად მოლოდინს გადააჭარბა და ყოველწლიურად ჩვენ ამაში ვწმუნდებით. წელიწადი არის, რომ ელოდებიან ხოლმე. აი ჩვენ ჯგუფში ყავს ადამიანები, რომლებიც წელიწად ნახევარზე მეტი ელოდებოდნენ, რომ ამ კონკურსში მოხვედრილიყვნენ, გაევლოთ და შემდეგ მიიღოთ მონაწილეობა მომზადებაში, წარმოიდგინეთ. და აი ეს ყველაფერი, რადგანაც ასეთი მრავალ ეტაპიანია და ასეთი სერიოზულია, ასე ვთქვათ, და თითქოს გარედან ჩანს ბევრი არაფერი, ასეთი არ უნდა ხდებოდესო. ამიტომაც ვიფიქრეთ, რომ მხოლოდ არსებული მასწავლებლები კი არ გაგვეძლიერებინა, არამედ მომავალი პედაგოგებისთვისაც გვეზრუნა და ამიტომ აი არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა სამწუხაროდ დღეს ჩვენთან ერთად ვერ იმყოფება ფონდის დირექტორი გუდავაძე პატარკაცაშვილის, რომლის იდეითაც დავიწყეთ ეს ყველაფერი, რომელმა თქვა, რომ აი რატომაც არა, მოდით გავაძლიეროთ მომავალი პედაგოგებიც და ის რაღაცა თუნდაც ელემენტარულ დონეზე ცოდნა იმ თანამედროვე სასწავლო ინსტრუმენტების, რომელსაც დებატების ტექნიკა იძლევა, მივაწოდოთ მათაც და აი ეს იყო საოცარი გადაწყვეტილება ჩემი აზრით და მე როდესაც მოვა მომენტი, მე აუცილებლად გადავცემ სიტყვას ჩვენს რექტორს, ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ უნივერსიტეტს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად, რომელიც იმ მომენტიდანვე ჩაერთო ამ პროექტში და დღემდე ნამდვილად გასაოცარი შედეგები გვაქვს სტუდენტებთან, რომლებიც ჩართულიანიან ჩვენი პროექტის ფარგლებში. და ამას გარდა გადავწყვიტეთ, რომ მთელი ჩვენი ეს განაცხადები, როგორ მაგნეტა ეს, მთელი ეს ჩვენი განაცხადები აი ამ არაჩვეულებრივ მეთოდიკაზე, სწავლებაზე თუ პროგრამაზე, უფრო მეტად დაგვემტკიცებინა და დაგვესაბუთებინა კიდევაც და მე საოცრად მიხარია, რომ ჩვენთან დღეს აქ იმყოფება ადამიანი, რომელიც კიდევ უფრო მეტად ნათელს მოფენს ამ მნიშვნელობასაც, ამ კვლევების და ამ პროექტის ფარგლებში, ისევ სწორედაც ფონდის თან დირექტორის ინიციატივით, გადავწყვიტეთ, რომ დაგვემტკიცებინა უკვე ძალიან სერიოზულ დონეზე, რას სვლის ბოლო-ბოლო ადამიანებში ეს სწავლება. რატო გვაქვს ამხელა ამბიცია, რატო ვწვალობთ ამდენს ჩვენ, მერე თქვენ მასწავლები, ბოლოს კიდევ მოსწავლეები სულ შრომაში, მუშაობაში არიან და განა რას იძლევა ამის თანას ეს სწავლება და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კვლევაც ჩაგვეტარებინა ამ პროექტის ფარგლებში და ძალიან დიდი მასშტაბური კვლევის პირველი ნაწილი უკვე დავასრულეთ და დღეს ცოტათი ამ კვლევასაც შევეხები და გაგაცნობთ მას და შემდეგ უკვე ეგმავთ კიდევ მომავალშიც გაგრძელებას და ეს არის კვლევა, რომლის მსგავსი მთელ საერთაშორისო სივრცეში ჯერ არ განხორციელებულა. ეს არის კვლევა, რომელიც ჩვენი ორგანიზაცია, იცით რომ არის საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი, ერთადერთი წარმომადგენელი საქართველოდან და ჩვენი უცხოელი პარტნიორებიც კი ვერ გეტყვით როგორი ამბით ელოდებოდნენ ამ შედეგებს, იმიტომ რომ ეს იყო სიახლე აი ასეთ საერთაშორისო მასშტაბზეც კი არამხოლოდ საქართველოს ში, რასაც ჩვენი კვლევა ამბობდა, რომ რა სიკეთე, ასე ვთქვათ, მოაქვს ამ სწავლებას ბოლო-ბოლო და რა როგორ იცვლებიან, ან იცვლებიან თუ არა საერთოდ მოზარდები ამ სწავლების შედეგად, ხო? Ну, გარდა იმისა, რომ უნარებს რომ ინვითარებენ, ამას ხედავთ და უკავშირებით ვიღებთ სხვადასხვა ტიპის შეფასებებს და ყველაზე მეტად რატომაც მე ვფიქრობ, რომ აი მიზეზი იმისა, თუ რატომ არიან ასეთი დაინტერესებული სკოლები თუ მასწავლებლები, რომ ჩაერთონ ამ პროექტში, მე მგონია არის ის, რასაც ყველა ამ პროექტის მონაწილე ყოველთვის გრძნობს, რომ განსაკუთრებით მასწავლებლები, რომ თქვენ უბრალოდ არაფორმალური განათლების ერთ-ერთ რიგით ინსტრუმენტს კი არ ეფლებით, ან მხოლოდ ერთ-ერთ აქტივობას კი არ ახორციელებთ სკოლის შემდგომ თქვენ სკოლაში, არამედ თქვენ ხედავთ, როგორ ზეგავლენას ახდენს ხილულად თქვენს მოსწავლეებზე ის საშუალებები და ის მეთოდები, რომელსაც თქვენ ჩვენთან მუშაობის შემდეგ იყენებთ ხოლმე და
საოცარი ამბები გესმის ხოლმე მუდმივად, განსაკუთრებით ამ პანდემიის პერიოდში და როგორც გითხარით, ეს პროექტი რომ დაიწყო, აი ასე ზუსტად ასეთი დღე გქონდა 20-20-ში თუ არ ვცდები, დავაჯილდოვეთ მასწავლებლები და ზუსტად აი ლალიც იყო იქ მაშინ მახსოვს და ზუსტად 4 დღეში დაიკეტა მთელი საქართველოს მასშტაბით სკოლები. გახსოვთ რა მძიმე ამბავი იყო და წარმოიდგინეთ, საერთოდ მოულოდნელი იყო ეს. ახლა ყველანი როგორი ადაპტირებულები ვართ ამ ამბავთან და მაშინ ეს იყო მეხის გავარდნა და ვიფიქრეთ, რომ რა დებატი ის კლუბები და რაზე ლაპარაკი საერთოდ სკოლები გაჩერდა და მოხდა მართლა საოცრება, რომ არც ერთი წუთი გეგმიდან გადახვევა და დროის გადაწევა მოხდა კი არა, დავამატეთ აქტივობები და გავზარდეთ კიდეც მონაწილეთა რაოდენობა, რადგან ონლაინ სივრცე ამის შესაძლებლობას გვაძლევდა. იმდენად მაღალი იყო მიღწევები, რომ ზუსტად აი ამ ყველაზე კრიტიკული წლის შემდეგ დაინტერესება სკოლების გაორმაგდა და გასამაგდა. და მთელი საქართველოს მასშტაბით რომ ვიძახი, მართლა ძალიან მიხარია და იმედი არ გამომრჩება, ახლა ჩამოვთვლი რამდენი რეგიონი ჩაერთო და სამწუხაროდ კიდე რამდენი ვერ ჩავთეთ, იმიტომ რომ აქ ძალიან შეზღუდული გვაქვს ადგილები, ისევ იმიტომ რომ ხარისხი გვინდა მაქსიმალურად მაღალი გვეჭიროს მუდმივად. და ამიტომაც სულ ვცდილობდით, რომ ყველაზე მოტივირებული და დაინტერესებული სკოლებისთვის, რომლებმაც დაინახეს, რომ აი ამ ძნელბედობის ჟამსაც კი ეს სწავლება ძალიან გამოადგათ და მოსწავლეები, რომელთაც უჭირდათ გაკვეთილზე გაჩერება ონლაინ, შემოსვლა თუნდაც ან ჩართვა, აღმოჩნდა, რომ ისეთ ინსტრუმენტებს ფლობენ მასწავლებლები, რომლებიც დებატების კლუბებს ხელმძღვანელობენ, რომ ამ ყველაფერს, ამ გამოწვევებს არაჩვეულებრივად ართმევენ თავს და აი მუდმივად ვიღებდით ასეთ წერილებს, შეფასებებს, სადაც გვიზიარებდნენ, რომ ჩემს აგანში რამდენი რაღაც გამოვიყენე, რამდენი რაღაცით წავედით წინ, რამდენად მივხვდი რა არის ამ ასე ვთქვათ გასაღები ბავშვის, რომელიც გაჯეტზე მიჯაჭვულია და რომელიც ეპოქალურად ისედაც ჩვენი გამოწვევა იყო და ამ ონლაინ სწავლებამ კიდევ უფრო მეტად შეიძლება დაამძიმა ამ ხრივ სიტუაცია. და ამავე დროს პარალელურად ჩვენ ხედავდით როგორი მიღწევები ქონათ ამ მასწავლებლებს საერთოდ სკოლაში, არა მხოლოდ დებატების სწავლებისას და დებატების კლუბის მუშაობაზე. ნუ აი აღარც მეუხერხულება კიდეც რომ შევჩერდეთ, იმიტომ რომ მეცადინეობები, რომლებიც სისტემატიურად ჩასატარებელი აქვს თითოეულ მასწავლებელს, არც ერთი არ გაჩერებულა და ყველა მეცადინეობა ყოველთვის სრულფასოვნად ტარდებოდა ყველა იმ კლუბში, რომელიც ჩართული იყო ჩვენთან. და ეს მე ვთვლი, რომ ფუფუნება იყო და რაღაც ხრივ წარმოუდგენელიც, რომ მაშინ როდესაც იმის გვეშინო და გაკვეთილები ჩატარდებოდა თუ არა შეძლებდნენ თუ არა ან მასწავლებლები ან მოსწავლეები ამის გაკეთებას, ჩვენ ხედავდით, რომ სკოლის გარეშე აქტივობებიც კი აი ასე წარმატებით მიდიოდა და ეს მოსწავლეები იყვნენ ისეთი კმაყოფილები, ჩვენ ქონდა არაჩვეულებრივი წერილებიც მოსწავლეებისგან, რომლებიც ამბობდნენ, რომ როგორ შეიყვარეს ის საგანი, რომელსაც თითქოს დიდად ყურადღებას არ აქცევდნენ, იმიტომ რომ დებატების კლუბის მასწავლებელი ასწავლიდა იმავე საგანს. ასე თქონდა გეოგრაფიის რამდენჯერმე შემთხვევა, ქიმიის და ბიოლოგიის, თორე ხა გასაგებია, რომ ჰუმანიტარული მიმართულებებზე ეტყობა ესეთი ის არ აქვთ ხოლმე ბავშვებს, მაგრამ ეს ძალიან ის იყო ჩვენთვის კარგი ნიშანი იმისა, თუ რას აძლევს მოზარდებს ეს სწავლება და როგორ მნიშვნელოვანი და როგორი ხალისით შემოდიოდნენ ისინი და ის რომ კამერის ჩართვა თუნდაც დღემდე სულ პრობლემაა, საერთოდ არც კი განიხილება დებატების კლუბების შეხვედრებზე და სხვა მეცადინეობებზე, სადაც ჩვენი კლუბის მასწავლებლები არიან ხოლმე თავის სკოლაში დაკავებული. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აღარ მინდა ძალიან გამიგრძელდეს სიტყვა ერთადერთი, მინდა სიამაყით ჩამოვთვალო უკვე ის რეგიონები და მხარეები და ქეთოც გამაკონტროლებს და სოფოს ხმაც წესით უნდა შემოდიოდეს ჩემთან ერთად, ჩემი მარჯვენა ხელი არ არის და ყველანი ვინც იცნობს ამ პროექტს, იცნობთ სოფოსაც და სამწუხაროდ ის თავისი ჯანმრთელობის გომარების გამო ჩვენთან ერთად ვერ არის ახლა აქ და მე გარდა იმისა, რომ კახეთში ძალიან აქტიურად ვიყავით და რა გურჯაანის მუნიციპალიტეტი მოწინავე იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია, მაღალი мотиваცია აქვს ამ ხარეს, რომ ყველაფერი რაც კი რაიმე კარგია შესთავაზოს თავის ახალგაზრდებს და მათ ყავთ ასევე დიდი მხარდამჭერი, რომელიც მე მგონი ვერ შემოვიდა ახლა ხო, იმიტომ რომ აქ არ იმყოფება, თუმცა აქაც უნდა მოსულიყო საქართველოს პარლამენტის წევრი და მაჟორიტარი დეპუტატი, რომელიც არის უკვე გურჯაანის სიღნაღის დედოფლის წყაროს და საგარეჯოს დეპუტატი დავით სონგულაშვილი, რომელიც ძალიან დიდი ხანია უჭერს ასეთი ტიპის პროექტებს მხარს და მისი ინიციატივით იყო სწორედაც რო გურჯაანი ასე მოძლიერდა და ახლა უკვე აქტიურად შემოგვიერთდა სიღნაღი და იწყებს შემოერთებას აქტიურად საგარეჯო დედოფლის წყაროც, აქ არიან წარმომადგენლებიც. ამას გარდა ჩვენ ყავს ჩართული აჭარიდან და წელს ზემო აჭარიდანაც შემოგვემატა სკოლა და ნუ
ძალიან გვიხარია, რომ იქაც გვექნება შესაძლებლობა, რომ ვასწავლოთ მოსწავლეებს. სვანეთიდან არიან აქტიურები, სხვათაშორის ილიას უნივერსიტეტის ჩვენი ერთ-ერთი სტუდენტი იყო, რომელმაც როგორც კი შეძლო, რომ სვანეთში გადავიდა საცხოვრებლად და როგორც კი შეძლო, არ ვიცი, აქ არის თუ არა ეს ადამიანი, იმედი მაქვს, არ მეშლება თან მისი ისტორია სოფო. რომ როგორც კი შეძლო, რომ საქმიანობა დაეწყო საგანმანათლებლო, პირველ რიგში მოუნდა, რომ დებატების კლუბი გაეხსნა, იმიტომ რომ მან კარგად იცოდა, რა იყო ეს, რა ხილი იყო, ასე ვთქვათ, და ერთი სული ქონდა მოკლედ ამ კონკურსში წარმატებით გაევლო ეს კონკურსი. ჩვენ ასევე რაჭაში გვაქვს დებატების კლუბი, იმერეთში, რა თქმა უნდა, რამდენიმე მუნიციპალიტეტში, საჩხერეში, ხარაგაულში, სოფოს ხმა ჩავურთოთ, რამე არ გამომრჩეს სოფო კიდევ და მე მგონი ყველა სოფოს ხმა არის მის. არა, ერთს დავამატებდი, ისმის ჩემი ხმა. კი და სოფო დიდ ეკრანზე რო იყოს. სამეგრელო შემოგვიერთდა წელს, მესამე წელს ზუგდიდი არის ჩვენთან ერთად კიდევ. დიახ, სამეგრელო ხო, აი ეს უკაცრავად რო გამომჩა. ფოთი ყავს კიდევ ძალიან აქტიური, დიახ, რომელიც ახლა შევიდა. ასე, აი ახლა ზუმში წარმოდგენილები არიან ფოთიც და სამეგრელოს როგორც პედაგოგები, ასევე დირექტორებიც. ჰმმ. ძალიან მიხარია, მოკლედ აი ამ ხელა მოცვა რო გვაქვს, თან ისევ გავიმეორებ იმის ფონზე, რომ მასშტაბები რაოდენობრივი დიდი არა გვაქვს, თვისებრივი გვაქვს უფრო მეტად, იმიტომ რომ სადაც მუშაობთ, მართლაც გასაოცარი შედეგები გვაქვს იქ ყველგან და ეს აღინიშნება არა მხოლოდ იმ მიღწევებში, რაც ჩვენ აქტივობებით გვაქვს ხოლმე, საჯარო დებატები, ტურნირები, ნაციონალური თუ რეგიონული, არამედ საერთაშორისო დონეზეც კი, სადაც წერენ პირველივე ჩვენი ქვეყნის გაცნობა მოხდა სწორედ იმით, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი განსაკუთრებული ორგანიზაცია დებატების მთელ ამ საერთაშორისო სივრცეში, რომელიც პირველი გადავიდა ყველაზე წარმატებულად ონლაინ რეჟიმზე და ამიტომ ეს ვამბობ ხოლმე, რომ როდესაც სულ ცუც ვამბობთ განსაკუთრებით დისტანციურ სწავლებაზე, ჩვენ უამრავი მაგალითი გვაქვს ამის საპირისპირო, რითიც ვამტკიცებთ, რომ აქ არის დიდი შესაძლებლობებიც, მთავარია სწორად გამოვიყენოთ და შესაბამისად მოვარგოთ იმ რეალობას, რომელშიც ჩვენ გვიწევს ახლა ყოფნა. აღარ მინდა მოკრეთ ბევრი გამიგძელდე სიტყვა და მინდა გადავცე ჩვენ ერთ-ერთ სტუმარ სიტყვა. ეს არის ადამიანი ერთი, რომ წარმოადგენს ინსტიტუციას, რომლის გარეშეც ნამდვილეში ვერაფერს ვერ განვახორციელებდით და რომლის გარეშეც ვერც დავიწყებდით მუშაობას. შემდეგ უკვე ისეთ ოფიციალური ფორმა მივეცით განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობას, რომ უკვე მათთან ერთად ვახორციელებთ ბევრ აქტივობას. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ ჩვენთან აქ იმყოფება ადამიანი, რომელსაც სახეზეც კი შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი არ იცნობდეს, მაგრამ მისი ხელმოწერა აბსოლუტურად ყველა სკოლას ახლა ეწოდინება, დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ არ არსებობს შეტყობინება ჩვენგან მაინც, სხვების არ ვიცი, მაგრამ რომელიც მიდის სკოლაში, არ არის ქალბატონი ლალის კანდელაკის მიერ ხელმოწერილი, ისე ვერ მოხვდება და ვერ აიტვირთება თქვენთან ჩვენი მხრიდან რაც მიდის. ამიტომ ის რო თქვენ აქ ხართ, თითოეულს მივმართავ. ჩვენ ღიად ვაცხადებთ ამ კონკურსს და მთელი საქართველოს მასშტაბით იცით ყველამ, რომ ვრცელდება ეს ინფორმაცია, ამიტომ ყველა რესურსცენტს აბსოლუტურად მისდის ინფორმაცია, შემდეგ ყველა სკოლის დირექტორს და შემდეგ იგებენ მასწავლებლებით. ამიტომ ეს წერილი რო არ არსებობდეს, თქვენ აქ ვერ მოხვდებოდით და სრულიად სხვანაირი შერჩევას არ ნიშნავს ხა. არ მინდა რა თქმა უნდა გადაჭარბება და ეს არნიშნავს, რომ ჩვენ შერჩევა არ გვექნებოდა, ანუ ამ რაოდენობის ადამიანებს ვერ ნახავდით, მაგრამ თქვენ კონკრეტულად აქ ვერ იქნებოდით, ვინც აქ ხართ და ეს ნამდვილად ქალბატონი ლალის დამსახურებაა, იმიტომ რომ მისი ხელმოწერით იწყება და იხსნება ეს გზა თქვენთვის, რომ აქ მოხვდეთ ხოლმე და ის არის ჩვენი არამხოლოდ ხელმომწერი ამ რეკომენდაციის თუ წერილის, რომელთაც თქვენ იგებთ და მოდი შეტყობინება თქვენ სკოლაში ამ პროექტის და კონკურსის შესახებ, არამედ ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად იცნობს მთელ მიმდინარეობას. შეიძლება ყოველთვის ყველა ღონისძიებაზე ვერ იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენჯერაც არის, ყოველთვის იცის სად, როდის, რა მდგომარეობა გვაქვს და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ მართლაც რეალური თანამშრომლობა გვაქვს ამ ადამიანის სახით განათლების სამინისტროსთან და ასევე არ შემიძლია ქალბატონი ეკადგებოდეს არ აღნიშნო, რომელიც აქ ახლა
სამწუხაროდ ჩვენთან ერთად ვერ არის, იმიტომ რომ ესეთი დელეგაცია ყავს სტუმრად, რომელსაც ვერ დატოვებდა, თორე ისიც საქმის კურსია ჩვენი ღონისძიების და აი ეს არიან ადამიანები, რომლებიც მართლაც აი მაჯის თემაზე უდევთ ხელი, რომ დაინახონ რა ხდება ჩვენს სკოლებში და მთლიანად ზოგადად საგანმანათლებლო სისტემაში. ამიტომ ვთხოვ ახლა ქალბატონ ლალის, რომ მოგზანდეს ჩვენთან და გადავცეთ შემდეგი სერტიფიკატებით დავიწყოთ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თიკო წარდგენისთვის, მართლა ფორმალური ხელმოწერების გარდა მოკლედ უფრო ასე თქვა ჩინაარსობრივი როლიც მაქვს და მართლა დიდი ხანია ამ პროცესებს თვითონ დებატების კლუბთან გვაქვს ძალიან დიდი ხანია განათლების სამინისტროს აქტიური თანამშრომლობა და ეს თანამშრომლობა ხა ბუნებრივია, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ ყავს ორგანიზაციები, რომელთანაც მხოლოდ ერთ პროექტს ვახორციელებთ და ამითი ასე თქვა ვამთავრებთ მეგობრულად ურთიერთობას და რა თქმა უნდა, გვაქვს პროექტები, რომელსაც ჩვენ თვითონაც ინტერესი გვაქვს, რომ მაქსიმალურად გაგრძელდეს, უფრო მეტი ორგანიზაცია და პარტნიორი ორგანიზაცია შემოვიყვანოთ, უფრო მეტი ინვესტირება განვახორციელოთ, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ რეალურად ვხედავთ შედეგებს, ვხედავთ როგორ აისახება მოსწავლეებზე და რა ვიცი, თიკო მიმდენი საუბრა თუნდაც მასწავლებლების როლზე, რომ მართლა არ ვიცი რა დავამატო, ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში ძალიან კარგად გამოჩნდა მასწავლებლის როლი ზოგადად სისტემაში, ზოგადად ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს იყო პერიოდი, ეს თითქმის წელიწად ნახევარია უკვე ვართ იმ პერიოდში, სადაც არ ვიცი, ექიმების გვერდზე და ძალოვანი სტრუქტურების გვერდზე უფრო აქტიურად წამოიწია მასწავლებლის როლმა და დავინახეთ ყველამ, რომ ეს პანდემია ოჯახებს მთლიანად, იმ ოჯახებს, რომლებიც გარკვეულწლად ჩაიკეტნენ სტრესში, მყოფებოდნენ იქ, რაღაცა ბავშვებზეც მოქმედებდა და მშობლებზეც, არამხოლოდ აქ არიყო მხოლოდ ბავშვებზე ხო საუბარი, იმიტომ რომ მშობლებსაც მოუწიათ ეს დისტანციური სწავლება, მასწავლებელი იყო ადამიანი, რომელიც ყოველდღიურად ერთვებოდა მათ ოჯახებში და გარკვეულ საგნის გარდა რაღაცა თერაპიებსაც უტარებდა, მოდი ესე ვიტყვი პირდაპირ, ხო? შესაბამისად, აი ნებისმიერი ისეთი ტიპის აქტივობა, რომელიც გარდა ისტორიისა და მათემატიკისა და ფიზიკისა და ასე შემდეგ საგნებისა მოსწავლეებს და მათ ოჯახებს, მშობლებს უზრუნველყოფს იმითი, რომ რაღაც დაინახონ, უფრო მეტი ასე ვთქვა თვალსაწიერი გაეზარდო და დაინახონ, რომ გარდა სკოლისა და სასკოლო საგნებისა კიდევ რა შესაძლებლობები არსებობს და როგორ შეიძლება რომ ამ ბავშვებმა მომავალში გამოიყენონ, ბუნებრივია რომ ამ ყველაფერში უდიდესი როლი ენიჭება მასწავლებელს და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, ასე ვთქვა დარწმუნებული ვარ ჩვენ ახლა როგორც რაცაც არ უნდა ველოდოთ, ასე ვთქვა რომ პანდემია ძალიან მალე დასრულდება და გადავალთ ჩვეულებრივ რეჟიმში. ფიქრობთ იგივე განათლების სამინისტროს მხრიდან, რომ მაქსიმალურად ის გამოცდილება, რაც ჩვენ დღეს შევიძინეთ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ და ნამდვილად ახლა ჩვენს გარშემო არსებული რესურსები, აი თიკო მაღნიშნა, რომ არ შეუწყვეტიათ ხო მუშაობა, პირიქით გარკვეულწილად ადაპტირება მოახდინეთ ამ პროგრამების და უფრო და უშუალოდ მასშტაბი შეცვალეთ, რაღაც რაოდენობა შეცვალეთ, ხარისხი შინაარსი შეცვალეთ, ხო? ამიტომაც თითოეულ ჩვენგანისთვის მნიშვნელოვანია, რომ დღეს არსებულ ვითარებას მოვერგოთ, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით 22 წელი რა სიურპრიზებს გვიმზადებს, კარგსაც და შეიძლება ცუცაც ამწუხაროთ, მაგრამ მთავარი არის ის, რომ მოსწავლემაც, მშობელმაც, მასწავლებელმაც და ნუ ყველა მოქალაქემ აქემ ზოგადად იცოდეს ის, რომ მაქსიმალურად არსებული რესურსები უნდა გამოვიყენო, მოვარგო დღეს არსებულ საჭიროებებს და შესაბამისად რაღაცა იმაში კი არ ჩავარდეთ პანიკაში, თუმცა მესმის, რომ თავიდან ყველასთვის შოკი იყო, ასე ვთქვათ, აი სკოლების დახურვა, შემდეგ ნელ-ნელა გახსნა და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს უკვე მაქსიმალურად აი ეს ადაპტაციის უნარები უნდა რაღაც გამოვიმუშაოთ და გამოვიყენოთ ეს ყველა შესაძლებლობა უკეთესობისკენ, რომ შევცვალოთ. არაერთხელ ახსენეთ კახეთი და ჩართულები არიან ონლაინ. უბრალოდ არ შემიძლია მე მაინც არავღნიშნო. გარდა იმისა, რომ იგივე გურჯანზე ვიცი, რომ მართლა პირველივე დღიდან არის ჩართული სამწუხაროდ ვაქცინაციის კუთხით, ყველაზე ცუდი მდგომარეობა გვაქვს გურჯიმაში, გურჯანში, არა ბოდიში, კახეთში. ماشي, როცა აჭარა ლიდერობს სხვათა შორის, მიუხედავად იმისა, რომ თქვენთან ეხა ჩაერთვნენ ბოლო პერიოდში. ამიტომაც თვითმისთვის რა უბრალოდ დაუბრუნდეთ ნორმალური ცხოვრების რეჟიმს დაუბრუნდეთ, ხო? ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყველა ხა გვინ
ძვიმ ყოფებით, ასე თქვა და ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვა გააზრებული და ამიტომაც შეგვიძლია რომ შევიკრიბოთ უფრო თავისუფლად. ამიტომაც ეს არის კიდევ ერთი ასე თქვა თითოეულის მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა, რომ მაქსიმალურად ქვეყანას, სახელმწიფოს, სამინისტროს, მოსწავლეებს, ოჯახებს და ასე შემდეგ ხელი შეუწყოთ იმისთვის, რომ რაღაცა დაუბრუნდეთ ჩვეულ რეჟიმში. ძალიან დიდი მადლობა და შეგვიძლია ალბათ გადავიდეთ. Да, первый сертификат, это албат рача იქნება гварис михედვით. Гадаецема ქალბატონ ლეილა მეტრეველს. А, ქალბატონ ლეილა. Мобзандит. О, მე ვიტყვი კახეთია სვათაშორის. Хо, კახეთიდან. Месяц გამომართვით თქვენიას უნივერსიტეტიდან საჩუქარი, საკმაოდ სერიოზული. Шигнит რა არის კიდევ მე გაგაცნობთ ძალკე. Мадлоба. Диди мадлоба. Мадлоба თქვენ. Да, შემდეგი სერტიფიკატი თამარ მოსიაშვილი. Мадлоба, თამარ. Მოგწანდით, თამარიც არის კახეთიდან, ოღონდ სულ სხვადასხვა მხარეა ეს, ხო? თელავედა. კი ბატონ. Диди мадлоба, გადაგიხადეთ თამარა ჩოლებრივი. Микрофонში გითხარით მაშინ. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოგვეცით საშუალება ჩართულიყავით ამ არაჩვეულებრივ პროექტში. მე ვფიქრობ, რომ კლუბები ძალიან წარმატებით იმუშავებს, იმიტომ რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლეებს განმოვითაროთ კრიტიკული აზროვნება. პირადად მე ზოგადად შემეცვალა წარმოდგენა დებატების შესახებ და აღნიშნე, რომ მეგონა ვიცოდი რა იყო დებატები, თურმე არ მცოდნია და სწორედ აი ამ ნაყოფიერმა დღეებმა მასწავლო მე დებატების ტექნიკა და წინ კიდე დიდი გამოწვევები და წარმატება გველოდება. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თამარ, მადლობა. და ფორმალური დებატების, ესე იგი შემსწავლელი ტრენინგი, პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის გადაეცემა მაია უსუფაშვილს. მადლობა მაია. შემთხვევითია, მე მაინც ასე მგონია, რომ სულ 8 მასწავლებელი ყავს ადგილზე და ჯერჯერობით მხოლოდ კახეთი ესე დაემთხვა. ხედავ კახეთს. მადლობა თქვენ პირიქით, წარმატებები. ხوار მოვატრიალოთ ფოტოსთვის. იყო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ლალი, მადლობა. ახლა მინდა კიდევ ერთ სტუმარს გადავცე ჩვენსაც სიტყვა. იცით რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვახსენეთ როგორ უჭერდა საქართველოს პარლამენტიდან და ბატონ დავით სონყოლაშვილი მხარს ამ ინიციატივების დანერგვას, განვითარებას და საერთოდ ახალგაზრდების განვითარებას ბატონ დავით სონყოლაშვილი და ვერ გეტყვით როგორ ისასიხარულო იყო ჩემთვის რომ ჩვენ უკვე დავიწყეთ ჩვენმა ორგანიზაციამ და მე პირადად განათლებ საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტთანაც მჭიდრო თანამშრომლობა და აი როდესაც მე აღმოჩნდი კომისიაში რომელიც სწორედ აი ამ კომიტეტმა დაარსა და რომელსაც მოუყარა თავი ყველაზე ისეთ მნიშვნელოვან და ღირებულ ადამიანებს აქტორებს განათლების სფეროში და არამხოლოდ საჯარო სახელმწიფო სტრუქტურებიდან არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებიდან და სხვადასხვა მიმართულებით და ჩვენ ქონდა სამუშაო შეხვედრა მე ვერ გეტყვი როგორი იმედი გამიჩნდა კიდევ უფრო მეტი უკეთესობის და კიდევ უფრო კარგი და ნათელი მომავლის, იმიტომ რომ გავიცანი ქალბატონი თამარ ტალიაშვილი ახლოდან. ადრე კი ვიცნობდით ერთმანეთს, მაგრამ ეს იყო სამუშაო ისეთი შეხვედრა, როდესაც გასვლითის ხდომა ჩატარდა ზაფხულში და მე ვნახე როგორი დაინტერესება მისი მხრიდან და მთლიანად კომიტეტის მხრიდან შესაბამისად იმისა, რომ მართლაც ისეთი სახის ცვლილებები განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში, რომელიც უმნიშვნელოვანესია და საბედნიეროდ პატარა ქვეყანას აქვს ის უპირატესობა, რომ სტრაფადაც შეუძლია შედარებით რეაგირება ვიდრე დიდ ქვეყნებს და აი ამის როგორ გითხრათ, პერსპექტივას ყველაზე მეტად სწორედ ახლა ვხედავ მე, როდესაც აი ამ კომიტეტს ვუყურებ და ეს ზუსტად ვიცი როგორ უჭერენ ისინი მხარს კლიენტად არაფორმალური განათლების განვითარებას, იმ ყველაფრის განვითარებას ზუსტად, რასაც ჩვენ ვემსახურებით, აი ერთ-ერთი შეჯდება, ასე ვთქვათ, ჩვენი მიზნები, ღირებულებები, იმისათვის, რომ მართლაც ნათელი მომავალი გქონდეს და ეს არ არის ლიტონის სიტყვები და აი როგორც ახლა თითოეული თქვენგანი გზნობს და ხედავს, იმ
სულ პატარა ფრაგმენტით, რასაც ჩვენ ერთობლივად ვახორციელებთ ხოლმე, თუ რამდენად მნიშვნელოვან აგურს ვდებთ ქვეყნის აღმშენებლობაში, ზუსტად ასეთივენაირად ხედავს თამამად ვიტყვი ქალბატონი თამარიც და მე ძალიან მიხარია, რომ ის ახლა ჩვენთან ერთად არის და გთხოვთ ქალბატონ თამარო, ჩვენ თქვენს გადასცეთ შემდეგ რამდენიმე სერტიფიკატი. მოგესალმებით აქ დამსწრე საზოგადოებას. მე მივესალმები დისტანციურად იმ ძალიან მნიშვნელოვან და ღირებულ საზოგადოებას, რომელიც შემოგვერთდა მთელი საქართველოს მასშტაბით. მივესალმები ჩვენს რეგიონებს და მივესალმები თბილისს. როდესაც ვამბობ, რომ მივესალმები რეგიონებს და თბილისს, ეს ნიშნავს იმას, რომ მასწავლებლების სახით ჩვენ პრაქტიკულად ველაპარაკებით მთელ საზოგადოებას. რა თქმა უნდა, თინათინმა ისაუბრა ძალიან სიღრმისეულად იმ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ხორციელდება. ისაუბრა იმ სიკეთეებზე და იმ განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე, რომელიც გააჩნია არაფორმალურ განათლებას და უშუალო დებატების კულტურას. ჩემი მხრიდან მინდა დავამატო ერთი ასპექტი, რაც მე ვფიქრობ არის ჩვენთვის გასათვალისწინებელი ამ ეტაპზე და ასევე შემდგომში განათლების სტრატეგიის დაგეგმვის დროს. მაგალითად, გუშინ საქართველოში იმყოფებოდა ჩეხეთის სენატის წარმომადგენლობითი დელეგაცია და სენატორებთან შეხვედრის დროს ჩვენ შევეხეთ ინკლუზიური განათლების მნიშვნელობასა და საკითხს. და მათ შორის ვისაუბრეთ სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეების ჩართულობას საგანმანათლებლო სისტემაში და აქ ხაზი გაესვათ ასევე მნიშვნელოვან ასპექტს, რომ მნიშვნელოვანი არის როგორც განსაკუთრებით ნიჭიერი მოსწავლეების გამოკვეთა, ისევე სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეების გამოკვეთა და მათზე თარგეტირებული, ორიენტირებული, ინდივიდუალური მიდგომების გაღრმავება. ეს გამოწვევა არის არამხოლოდ საქართველოში, არამედ როგორც ვამბობ მე ევროპის ერთ-ერთ ასეთ მნიშვნელოვან ქვეყანაში, როგორც არის ჩეხეთში და ასევე სხვა ქვეყნებში. და მე ვთვლი და მიმაჩნია, რომ სწორედ არაფორმალური განათლება და განსაკუთრებით კი დებატები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი უნარის განვითარებაზე მომუშავე ჯგუფები არის ძალიან მნიშვნელოვანი იარაღი ამ შემთხვევაში, რომ სწორედ ესეთი ინდივიდუალურ მიდგომაზე ორიენტირებული პრაქტიკები დავნერგოთ ჩვენ. და აქ არამხოლოდ ჩვენ ვასწავლით ამ შემთხვევაში მოსწავლებს, არამედ მასწავლებელს ეძლევა უნიკალური შანსი, რომ ამოიცნოს თავისი მოსწავლეები, რათა ისინი უკეთესად გაიცნოს და სწავლების პერიოდში ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს მოსწავლეები, რომ იმ წუთში მათი ხასიათი, მათი მიდრეკილებები, მათი ნიჭიერება იმ წუთში შეიძლება ამოვიცოთ, მაგრამ აი ამ ტიპის არაფორმალური განათლების განვითარებით ჩვენ გვეძლება ძალიან დიდი რესურსი, რომ ჩვენ უკეთესად გავიცნოთ ჩვენი მოსწავლეები. შესაბამისად, მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ჩემს პირად პატივისცემას, ასევე კომიტეტის სახელით ვადასტურებ პატივისცემას და მხარდაჭერას ამ პროექტთან მიმართებაში, ასევე როგორც თინათინმა უკვე ისაუბრა, ჩვენ კომიტეტთან შევქმენით სამეცნიერო საკონსულტაციო ჯგუფი საქართველოს მასშტაბით, სადაც გაერთიანდნენ უმნიშვნელოვანესი ექსპერტები, რომლებიც მუშაობენ განათლების სფეროში და ჩვენ გეგმავთ, რომ ის პროექტები, ის სტრატეგია, რომელიც ჩვენ გვაქვს, კიდევ უფრო გავაძლიეროთ და ის მიმართული იყოს მასწავლებელზე და მოსწავლელზე. მე აქ აღარ გადაგვლით თქვენ იმაზე საუბრით, თუ რა გეგმები გაგვაჩნია ჩვენ მასწავლებელთა მხარდაჭერის მიმართულებით, სკოლების განვითარების მიმართულებით. აქ მხოლოდ მინდა დავამატო ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, ეს არის მადლობა. მადლობა ყველა მასწავლებელს იმ შრომისათვის, რომელიც მათ გასწიეს და ეწევიან COVID პანდემიის პირობებში. მე ვარ ორი მცირეწლოვანი შვილის დედა, ერთის სკოლამდელი განათლების ეტაპზე არის, მეორე სკოლის მოსწავლე არის და მე პირადად როგორც დედა ასევე ვუხდი ყველა და თითოეულ მასწავლებელს, სკოლის ადმინისტრაციებს, დირექტორებს ძალიან დიდ მადლობას. ასევე მადლობა განათლების სამინისტროს ფონდს, რომელიც მხარს უჭერს ამ მნიშვნელოვან პროექტს და ბოლოს, რა თქმა უნდა, ყველა რეგიონს მოუწოდებ და ყველა მასწავლებელს, რომ ვენდოთ აცრებს, აცრის გარეშე ძალიან რთული იქნება არათუ სწავლის გაგრძელება, არამედ ქვეყნის შემდგომი მდგრადი განვითარება, რომელიც ასევე უსაფრთხოების დონეზე გადის,
ამ ძალიან ბევრ პრობლემებს შევქმნით ჩვენ თუ დროულად არ ჩავერთვებით აცრების მარათონში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი სიამოვნებით თამარ კენკაძე. გთხოვთ თამარ. ვაი. კამერისკენ. მე ეს გულიცხებათ ხომ? მადლობა. თამარს ისეთი ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა. ოპერაცია გაიკეთეთ ახლა ხანს ხო? მაგრამ მაინც მოვიდა და ვერ გეტყვით კიდევ როგორი პრობლემები ჰქონდა იმაზე რომ მოხვედრილიყო ამ ტრენინგზე, მაგრამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ამ ჯგუფში მოხვედრილიყო. ყველა სირთულე. ლელა გორდულაძე. ლელა. აშ ცოტანი ვარ და ხმამაღლა არის მის, მაგრამ ლელა მოტრიალდით მოდით, კარგად. ესე. დიდი მადლობა. და ალია მღებრიშვილი. ლია. მე რა ყველაზე მეტად ფოტოებზე წყდება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ. როგორც უკვე გითხარით, ჩვენი პროექტი იყო მართლაც ისეთი მრავალმხრივი და იმდენად ვიყავით ორიენტირებული მართლაც ისეთ გრძელვადიან შედეგებზე, რომ დავიწყეთ სწორედაც მომავალი პედაგოგების გადამზადებაც. და ამ საკითხს აღარ მინდა დიდხანს მე შევეხო, უბრალოდ როგორც აღნიშნე ჩვენთან ონლაინ ახლა სტუმრად იმყოფება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, რომელიც პირველივე დღიდან იყო ჩართული ამ პროექტში. ჩვენ მასთან დიდი ხნის თანამშრომლობა გვაქვს და ამიტომ ნამდვილად ვიცოდით როგორი ხარისხით გაგრძელდებოდა ჩვენი მუშაობა და ჯერჯერობით ნამდვილად ყველანაირ კარგ მოლოდინსაც კი გადააჭარბა ამან. ის რომ ასეთ რეგიონში ამასაც მინდა ხაზი გაუსვა, სადაც ძალიან მრავალფეროვანი საზოგადოებაა და აი სწორედაც ის ინკლუზია, რაზეც ქალბატონმა თამარმა ისაუბრა, ჩვენ რომ მაინც ვცდილობთ ნებისმიერი ტიპის პროექტში გავატაროთ, როგორც მართლაც განსაკუთრებული ნიჭის მქონე მოზარდებთან თუ ადამიანებთან, ასევე სხვადასხვა უმცირესობებს, რომლებიც მიეკუთვნებიან, აი უნივერსიტეტი სამცხე-ჯავახეთის ზუსტად ამისი კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითია და მართლაც გასაოცარი იყო აი ჩვენ წლის ბოლოს გვაქვს ხოლმე სტუდენტებთანაც შეხვედრები და აი როდესაც იქ ვისმენთ ხოლმე რას ამბობენ ისინი, რა მისცა მათ ამ სწავლებამ, აი ეს არის ხოლმე განსაკუთრებულად შთამბეჭდავი, რომ და არა მხოლოდ ის უნარები, რასაც დებატების სწავლება ანვითარებს, არამედ თუნდაც სახელმწიფო ენის დაუფლების თვალსაზრისით როგორი წინსვლა აქვს ხოლმე და შემდეგ როგორი ადაპტაციის უნარები უნვითარდება საერთოდ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ამსაგან სწავლობენ და ეს ვერ გეტყვით ახლაც ბურთგლავს, როდესაც ამას ვამბობ და მახსენდებიან ის სტუდენტები, ვინც ამას გვიზიარებენ ხოლმე. მოკლედ მე ბევრს არ გავაგზელებ, იმიტომ რომ ქალბატონი მაკა თავად გეტყვის ყველაფერს. მიესალმები ყველა დღეს ამ შეხვედრაზე მობრძანებულ სკოლას, სკოლის წარმომადგენელს, პედაგოგს, რეგიონს, მუნიციპალიტეტს, სკოლის დირექტორს, რესურს ცენტრს განსაკუთრებით მინდა გამოვხატო ჩემი მადლიერება ორი უნივერსიტეტის ორი უმნიშვნელოვანესი პარტნიორის, ბუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მიმართ, რომელმაც თუნდაც დღევანდელი პროექტის განხორციელების შესაძლებლობა მოგცა და ბოლოს მოიტოვებ ჩვენი უერთგულესი პარტნიორის სადმი მისალმებას, ეს გახლავთ საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტი და ამ ინსტიტუტის ხელმძღვანელი ქალბატონი თინათინი, ამ ინსტიტუტის არაჩვეულებრივი გუნდი, მისალმები ქალბატონ სოფოს და ყველას, ვინც ამ დებატების ინსტიტუტია. მართლაც ერთი პირველი შეხვედრა ჩვენი უნივერსიტეტის და ამ ინსტიტუტის ერთი ჩვეულებრივი დღე იქცა აბსოლუტურად არაჩვეულებრივი ისტორიის დასაწყისად და არ მინდა ეს იყოს მხოლოდ ემოციური სიტყვები. მე ცალსახად ვაფიქსირებ, რომ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პარტნიორთაგან ეს პარტნიორობა, ეს ურთიერთობა გამორჩეულია და ვეცდები, როგორც დებატებს ჩვევია ხოლმე,
რაზეც თვითონ გამომცადეს და მასწავლეს პირადად, არგუმენტებულად მოგახსენოთ რატომ. იმიტომ რომ სამი უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი მახასიათებელი აქვს. მაკას გავლილი აქვს ჩვენი ტრენინგი, რომ იცოდეთ. ასჯერ გაგონილს ერთხელ ნანახი ჯობსო, ჯერ პირადად ნახე. რა სივრცეში და სად მოხდებოდი, რა გარემოში მოხდებოდნენ ჩვენი სტუდენტები და აღფრთოვანებულმა, რა თქმა უნდა, მე პირადად ძალიან თამამად გავწია რეკომენდაცია. მინდა გითხრათ, რომ აი სამი მთავარი დიდი უპირატესობა აქვს ამ ინსტიტუციის მიერ დაგეგმილ ყველა პროექტს. აი პირველი უმნიშვნელოვანესი, ეს არის ხედვაგრძელვადიანი შედეგების. ცალსახად მინდა გითხრათ, ყველა პროექტი მიუხედავად იმისა, რომ დროის გარკვეულ მომენტში ხორციელდებოდა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თავისი შედეგები მოაქვს დღესაც და მასში ჩართული ადამიანებისთვის ეს არის აბსოლუტურად გრძელვადიანი პერსპექტივის დასაწყისი. მეორე უმნიშვნელოვანესი, თუ კი ოდესმე პროექტები თავისი მდგრადობით ფასდება, აი ამ ინსტიტუტის მიერ განხორციელებული პროექტი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მდგრადზე მდგრადი გახლავთ, იმიტომ რომ ის დებატები, რომელიც კლუბით დაიწყო, შემდგომ სილაბუსად იქცა, ეს სილაბუსი პროგრამის ნაწილად იქცა და უკვე მექანიზმი ჩამოყალიბდა, ის მეთოდიკა, რომელსაც ამ პროექტის ფარგლებში პედაგოგები გაეცნენ, უნივერსიტეტში ქცეულიყო შეუქცევად სასწავლო კურსად. და ყველაზე მთავარი, ერთ-ერთი ყველაზე მესამე მნიშვნელოვანი გამოთვალისწინებაა, ეს გახლავთ თანმიმდევრულობა. დიახ, თანმიმდევრულია ყველა პროექტი. ყველა პროექტი გახლავთ გაგრძელება და წინა შედეგების ძალიან სერიოზული განმტკიცება და უნივერსიტეტმა ეს დაინახა და ამ ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა, ქაბოტონო დინათინ, თქვენ. მადლობა იმისთვის, რომ პირადად თბილისიდან ჩამობრძანდებოდით ძალიან შორეული გზის გავლით და ამას არ ერიდებოდა თქვენ და თქვენი გუნდი. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ხედავდით ისეთ სურვილს და ინიციატივას თქვენი მხრიდან, უბრალოდ სხვა გამოსავალი არ ჩებოდა გარდა იმისა, რომ მიგვეღო, მით უფრო, როცა კი ხედავდით ეს რამდენად მნიშვნელოვანი იყო. საპილოტე რეჟიმში დაწყებულმა სასწავლო კურსმა, აღარ მინდა ბევრი ვისაუბრო, აბსოლუტურად შეცვალა დამოკიდებულება ადამიანების, რომლებიც იყვნენ ჩართული. მე მოკლედ გეტყვით, როდესაც პირველი კვლევა გავაკეთეთ უნივერსიტეტში და რომლის შედეგადაც უკვე ეს კურსი უნდა გამხდარიყო, უნივერსიტეტის პროგრამის გამოყოფილი ნაწილი რა აღნიშნეს სტუდენტებმა, ისინი ამბობდნენ, რომ სტუდენტების ინტერესი იყო კურსის მიმართ გაზრდილი და მუდამ მზარდი. მე არ გეტყვით, რომ თავიდან თან ერთნაირი იყო დამოკიდებულება, როდესაც პილოტირება დაიწყო. იყო კითხვის ნიშნები, იყო დებატები და მომავალი მასწავლებლები და როგორი იქნება კურსი. ძალიან ყოფითი კითხვაც კი ქონდათ და მე როგორ შევფასდებით? მე ჩვენ შეფასებებზე თუ იმო, იცით, სულ ცოტა ხანში ყველა ეს კითხვა გადაიზარდა დიდ ინტერესში, ყველა ეს კითხვა გადაიზარდა უდიდეს სურვილში, რომ სასწავლო კურსში რა შეიძლება ბევრი სტუდენტი ჩართულიყო. და სტუდენტები ამბობდნენ, რომ მათ რაღაცა კონკრეტული ცოდნა კი არ მიიღეს, სოფო ხედვა შეიცვალა მათი, დამოკიდებულება საკუთარი თავისადმი, მათ აღმოაჩინეს საკუთარი თავი და განსხვავებულად შეხედეს გარე სამყაროს. და აი მადლობა ამ ცნობიერების ასე სწორად და ლამაზად კორექტირების შესაძლებლობისთვის უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. მეორე ეს იყო ის, რომ როდესაც ჩვენ დავაკვირდით იმ სტუდენტთა აკადემიური მოსწრება სხვა საგნებშიც კი გამოსწორდა, ანუ გაუმჯობესდა. ეს ასიცოცხლო ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რითაც ჩვენ მივხვდით, რომ აი ეს გამჭოლი კომპეტენციები, რაც უმნიშვნელოვანესია ფაქტობრივ ცოდნასთან ერთად, უნარები შეიძინეს ამ ადამიანებმა. ეს უნარები საბოლოოდ გადაიქცევა შემდგომ წარმატებული მასწავლებლის კარიერად, ეს უნარები საბოლოოდ მოგცემს აბსოლუტურად სხვა საგაკვეთილო პროცესს, სხვა ხარისხის ჩატარებულ გაკვეთილებს და ჩვენი მოსწავლეების შედეგებზე და მათ აღზრდაზე. და ბოლოს, ჩვენი მოსწავლე, ჩვენი სტუდენტები აღნიშნავდნენ, რომ პრაქტიკის კომპონენტი, როდესაც ჰქონდათ,
პრაქტიკის კომპონენტში თავად დანერგეს და იყვნენ თავიანთი მიერ ასეთი დაგეგმილი კომპონენტი ხარჯდომანებული ჩვენი სტუდენტები და ხას უსვამდნენ ამას, რომ ეს კიდევ სხვა რამ აღმოჩნდა, როდესაც სასწავლო კლასში, აუდიტორიაში ბავშვებთან ის ნასწავლი თეორიული ცოდნა პრაქტიკულად განხორციელდა. ამიტომ აბსოლუტურად მესმის იმ ემოციის, რომელსაც მასწავლებლები გამოხატავდნენ, აბსოლუტურად მჯერა იმედების, აბსოლუტურად მჯერა პროექტის წარმატების. მე აღარ მინდა გავაგრძელო სიტყვა, რა თქმა უნდა იმის მეათედიც ვერ ვთქვი და ვერ გამოვხატები სიტყვაც მინდოდა. ვარ ძალიან ბედნიერი, რომ კიდევ გვაქვს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში შესაძლებლობა ვითანამშრომლოთ ქალბატონ თინათინთან, ქალბატონ თინათინის ჯგუფთან, ეცით როგორც ახალციხეში, იცი ახალქალაქში, და ყოველთვის ასმაგად ფასეულია ჩვენთვის, როდესაც რეგიონში არსებულ უნივერსიტეტს ჰყავს ისეთი დიდი გულშემატკივრები, როგორიც ბრძანდება საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტი. მადლობა თქვენ არსებობისთვის, მადლობა თქვენ ჩვენდემი გამოხატული დამოკიდებულებისთვის. ვისურვებთ წარმატებებს და ყველა თქვენს პროექტში ჩართულ მასწავლებელს მიულოცავ უბრალოდ შესაძლებლობას, მიულოცავ დღევანდელ სერტიფიკატების მფლობელებს ამ წარმატებებს. უღმესი მადლობა. ხერხულობის განცდა მქონდა ბევრჯერ ამდენი კათინა ორისთვის, ნამდვილად ძალიან შევწოხდი, მაგრამ თან ძალიან მიხარია, რომ ესე კარგად ისწავლა ჩვენი ტექნიკაც ალბათ ამაკამას და ასე თავმოყრილად და სტრუქტურირებულად მტკიცებულებებით წარმოგვიდგინა თავისი შეფასებები და ზუსტად ლოგიკურად მიხარია, რომ აი ესეთი კარგი გადასვლა გვაქვს ზუსტად ყველაზე მთავარ ჩემთვის კულმინაციურ მომენტზე და ჩვენი ასე ვთქვათ ბოლო სტუმარი, რომელიც უნდა, რომელსაც უნდა ვთხოვ გამოსვლა ახლა ჩვენთან, დაკავშირებული არის იმასთან, რაზეც დაიწყო ქალბატონ მამაკამ საუბარი და მეც მერე გავაგრძელებ, რომელიც ეხება სწორედაც აი ამ კვლევებს და იმ საკითხს, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ თუ ჩვენ მტკიცებულებები არ გვექნებოდა, თუ ჩვენ ვერ ვიტყოდით იმას, რისი თქმა შეგვიძლია იმ დიდი კვლევით, რაც ჩვენ ჩავატარეთ, რა თქმა უნდა, ასე თამამად ვერ ვისაუბრებდით, რომ ეს როგორი კარგია და რაღაცა მხოლოდ ჩვენი მოსაზრებებზე დაყრდნობით ამაზე ვერ ვიმსჯელებდით. და როგორც გითხარით, მოკლედ ჩვენ დავიწყეთ კვლევა, რომელშიც ჩართული იყვნენ წინა, ასე ვთქვათ, ჯგუფის წევრები, ძალიან მასშტაბური. ახლა ჩვენ გვინდოდა კიდეც, რომ გვეჩვენებინა პრეზენტაციის სახით და აი არ ვეცი ქეთო ეკრანზე მაინც უბრალოდ შეგვიძლია გავუშვათ და სუმცირე შევხედოთ, რამდენი ადამიანი იღებდა მონაწილეობას და ჩვენ გვინდოდა გვენახა სასწავლო პროგრამის დასაწყისში რა მდგომარეობა იყო იმ ადამიანებთან, ვისაც ვიწყებდით ზემოქმედებას, ასე ვთქვათ, ინტერვენციას, იქნებოდნენ ესენი მასწავლები თუ მოსწავლეები. და გვენახა უკვე ერთწლიანი პროგრამის გავლის შემდეგ, რომ რა შეიცვალა და რამდენად შეიცვალა, ან რა ტიპის არის ეს ცვლილებები. და აქ, არ ვიცი, ქეთო თუ გამოჩდება, ვეღარ გადავდივართ შემდეგი გვერდი, რომ იყო თუ არ ვცდები 800-მდე ადამიანი ჩართული, შემდეგ უკვე სრულად ჩაერთო. ჩვენ ამ სლაიდებს აქ მაინც ვერ განახებთ, იმიტომ რომ 70-ზე მეტი სლაიდია და გამორიცხული ახლა ამ საკითხს დეტალურად შევეხოთ. უბრალოდ ერთი რამ შემიძლია ასე თამამად გითხრათ, რომ აი ამ კვლევამ დაადასტურა, რომ ნამდვილად არის ცვლილებები სხვადასხვა პარამეტრების მიმართულებით დაწყებული კონსტრუქციული მსჯელობით, დასრულებული ისეთი თვითობის პარამეტრებით, რომელიც შეიძლება წმინდა ფსიქოლოგიური ტერმინია, მაგრამ პედაგოგებმა ეს იციან, ეს არის თვითშეფასება, თვითპრეზენტაცია, თვითკრიტიკულობა. და ჩვენ ნახეთ, რომ საკმაოდ არსებითია ცვლილებები იმათ შორის, ბევრი ჯგუფი ყავდა საკონტროლო ძირითადიც, რეგიონებიც, თბილისიც, რა თქმა უნდა, კერძო სკოლებიც, საჯარო სკოლებიც, და ჩვენ დავინახეთ ბევრი საინტერესო განსხვავება. ზოგან ეს ცვლილებები იყო ნამდვილად სანდო, ზოგან არც იმდენად სანდო, მაგრამ ფაქტი იყო, რომ ნამდვილად ეს სწავლება ძალიან პოზიტიურ გავლენას ახდენს მოზარდებზე და საერთოდაც ადამიანებზე, იმიტომ რომ ჩვენ მასწავლებლებსაც, ასე ვთქვათ, მასწავლებლების შემთხვევაში ვზომავდით ამ მაჩვენებლებს. აი ხო, მადლობა,
აი როგორც ხედავთ ამდენი ადამიანი ყო მხოლოდ შარშან ჩართული ამ კლევაში და წელს ისევ თქვენთან ერთად დაემატებიან და მე მიხარია რომ აი ამ საერთაშორისო რანგის კლევაში თითოეული თქვენი სკოლის მონასწავლე და თქვენც შეძლებთ რომ მიიღოთ მონაწილეობა და გადანაწილებაც ისეთი ქონდა საკმაოდ მრავალფეროვანი გეოგრაფიულად არ ვიცი შემდეგ სლაიდზე ჩანს თუ არა მაგრამ როგორც გვაკითხარით ამ სლაიდებით აქ ახლა არ დაგვტვირთავთ ჩვენ მთელი წელი გვექნება დრო რომ ეს განვიხილოთ და აი ამ პროცესში აქ მინდა სტუმარი რომელზეც უნდა გესაუბროთ ერთის მხრივ ჩვენ აღნიშნეთ და ახლა მოვისმინეთ თუ როგორ მჭიდროდ თანამშრომლობთ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტთან მაგრამ თავშიც გითხარით და ისევ გავიმეორებთ რომ რა თქმა უნდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტით დაიწყო ეს ყველაფერი ჯერ კიდევ სანამ პროექტიც იქნებოდა და პროექტის ფარგლებში უკვე მომავალი პედაგოგებისთვისაც დავიწყეთ ცალკე კურსის შემუშავება და ის იყო ერთ-ერთი მოწინავე სადაც მოხერხდა უნივერსიტეტის მოახერხეთ რომ დაგვენერგა ეს სწავლება და ამავე უნივერსიტეტთან დაკავშირებული ახლა არის ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ინსტიტუცია ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის ეს გახლავთ ფსიქოლოგიის ინსტიტუტი რომლის დირექტორიც ჩვენთან ბრძანდება და ეს არის ადამიანი რომელიც სულ გულშემატკივრობდა ამ ჩემს მუშაობას და მე მოგეხსენებათ რომ სადოქტოროც ჩემი ამ თემას მიუძღვენი და ჯერ კიდევ შოთა როსთაველის სამეცნიერო სტიპენდია თუ ერასმუსის რომელიც კი მომშევძელი რომ მომეპოვებინა სწორედ ამ კვლევებთან იყო დაკავშირებული და ამის ფარგლებში მიწევდა მეც ევროპაში მუშაობა და მართლაც ძალიან მიხარია რომ ჩემი ორი ყველაზე დიდი მიმართულების ფსიქოლოგიის და დებატების სწავლების გადაკვეთა შევძელი და შევძელი უკვე რაღაც მეცნიერულ დონეზე ცოტა კი მაინც მეშინია ამ სიტყვის თამამად განცხადება მაგრამ უნდა მაინც აღვნიშნო რომ მეცნიერულ დონეზე დამემტკიცებინა ის რაც მოაქვს ამ სასწავლო პროგრამას უკვე გრძელვადიან პერსპექტივაში და აქ აღარ ვლაპარაკობთ იმაზე რომ მოსწავლე მაგალითად ვერ საუბრობდა საჯაროდ და ახლა გამოდის საჯაროდ და შესაბამისად ეს უკვე ხილულია და თვალსაჩინოა მაგრამ აი რა იცვლება მასში მართლაც პიროვნულ დონეზე და ჩვენ ძალიან საინტერესო თვისებრივი მაჩვენებლები გვაქვს და იმას ბოლოში სლაიდებად მაინც გაჩვენებთ და აქ გამოჩდება კარგად ჩვენ ჩავატარეთ როგორც რაოდენობრივი კვლევა აი ამ რაოდენობების მიხედვით და ამ პარამეტრებით როგორც გითხარით ასევე თვისებრივი ანუ ისინი გვიბრუნებდნენ უკვე კავშირს და შტაბეჭილებას მოსწავლეები, მასწავლებლები, როგორც თქვენც უკვე რაღაცა სუმცირედი გაიარეთ ხო უკვე ამ ეს ტრენინგების დროს, ასევე მთელი სასწავლო წლის განმავლობაში და ჩვენ ვამუშავებდით ამ მასალებსაც და აი გასაოცარია, რასაც ისინი ამბობენ ხოლმე რა მისცა მათ ამ სწავლებამ და აი ამ მიმართულებით მოკვეთ, როდესაც მე ვამუშავებდი, მე მგონი სულ თავიდანვე ქალბატონ ნინო ჯავახიშვილთან ვიყავი სულ დაკავშირებული და მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ხელმძღვანელი ჯერ კიდევ ჩემი სტუდენტობის დროიდან იყო ქალბატონი დალი ფარჯანაძე, ამას გარდა ქალბატონი ნინო იყო ის ადამიანი, რომელიც ჯერ კიდე თავის დროზე მასწავლიდა მე უნივერსიტეტში და მერე უკვე აქტიურად იყო გვერდში მდგომი აი ამ კვლევის და გარდა იმისა, რომ ის ახლა აქ არის და ამ კვლევას რო გულშემატკივრობდა და უკვე სუვიწახი რომ როგორია ხო, როცა ცოცხალ რესპონდენტებს ხედავთ, ანუ იმ ადამიანებს, ვისაც უამრავჯერ გვისაუბრია რიცხვების მიხედვით და სტატისტიკის მიხედვით, ან პარამეტრების მიხედვით და აი აქ თქვენ ხართ უკვე აი ნაწილი აი ამ ყველაფრის და ამ კვლევის, რომლებიც უკვე რეალურად და პირისპირ და თუნდაც ონლაინ გვიზიარებთ თქვენს დამოკიდებულებას და რა თქმა უნდა მე იმ ერთ-ერთი საჩუქრის შესახებაც ქალბატონი ნინო ისაუბრებს რომელიც თქვენს სასაჩუქრო ჩანთაშია უნივერსიტეტის მიერ გადმოცემულში და რომელიც აქაც გვიმშვენებს ადგილს და რაც ძალიან მნიშვნელოვანი საჩუქარია მე მგონი და დიდი მონაპოვარი თქვენთვის ქალბატონი ნინოსგან უკვე ძალიან გაგვემართლა რომ ფსიქოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი ქალბატონი ნინო ჯავახიშვილი ჩვენთან არის და გთხოვთ ახლა რომ თქვენს გადასცეთ სერტიფიკატები რა ჩვენს რამდენიმე დარჩენილ მასწავლებელს მადლობა, დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას, აქ დამსწრებს ვირტუალურად და ფიზიკურად. ჩვენი ინსტიტუტი გახლავთ დიმიტრი უზნაძის სახელობის ინსტიტუტი, ფსიქოლოგიის ინსტიტუტი. ეს გახლავთ ეს ინსტიტუტი დაარსა დიმიტრი უზნაძემ 1953 წელს, მაშინ როდესაც ყოფილ საბჭოთა კავშირის სივრცეში საერთოდ არ არსებობდა ასეთი ის პირველი ინსტიტუტი. გარდა ამისა თქვენ იცით, რომ დიმიტრი უზნაძე გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ერთ-ერთი დამაარსებელი და პირველი ფსიქოლოგი ლაბორატორია იქ გაიხსნა და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან გვეამაყება მისი სახელი და გვაქვს სპეციალური პროექტი ინსტიტუტში, რომელიც სწორედ ცდილობს მაქსიმალურად შეინარჩუნოს უზნაძის მემკვიდრეობა
და განავითაროს ის, რამდენადაც ეს შესაძლებელია, მაგალითად ჩვენ ინგლისურად თარგმნით მისი შრომები, შემდეგ ეს რა თქმა უნდა ნაწილი ამ შრომების, ოღონდ აქ ჩვენ მხოლოდ ესე სუბთა თარგმანს, ან მხოლოდ თარგმანით არ შემოვიფარგლებით, არამედ ვაკეთებთ, თხოვთ ჩვენს კოლეგებს, თანამედროვე სპეციალისტებს, აი აქ თინა მახსენა, ქალბატონი დალი ფარჯანაძე მაგალითად ისიც ყავდა ჩართული, რომლებიც აკეთებენ ინტერპრეტაციას, ანუ იმ დროინდელი ამ წლების წინ დაწერილი შრომების თანამედროვე გადასახედიდან ინტერპრეტაციას. ასევე ჩვენ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ვართ და ალბათ იცით, რომ ჩვენ საბაკალავრო ფაკულტეტზე ყველა ბაკალავრის სტუდენტი გადის შესავალს თანამედროვე აზროვნებაში. ესეთი ძალიან სპეციფიური, ასე ვთქვათ, მახასიათებელია ჩვენი უნივერსიტეტის, რომელიც სხვა უნივერსიტეტებს რამდენადაც მე ვიცი არ აქვთ. და იქ რა თქმა უნდა ერთ-ერთი ავტორი გახლავთ, დიმიტრი უზნაძე, რომლისთვისაც სპეციალურად ესეთი ვიდეოც კი ჩავწერეთ და შესავალი ტექსტი, სადაც ასევე მეც ვცდილობ რაღაცა მისი კვლევის რაღაცა ასპექტები წარმოვადგინო, რომელიღაც ასპექტები თანამედროვე გადასახედიდან. ფსიქოლოგია ძალიან განვითარდა, ძალიან წინ წავიდა იმ დონეზე, რომ ვთქვათ, ფსიქოლოგიის სახელმძღვანელო, მაგალითად საბაკალავრო იმ ქვეყნებში, სადაც ეს ძალიან განვითარებულია, ყოველ სამ წელიწადში ერთხელ გამოდის, რომ სიახლეები, ასე ვთქვათ, შეიტანონ იქ, და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე გადასახედიდან განვიხილოთ. უზნაძის მოღვაწეობა, რომელიც ძალიან ღრმა არის და ძალიან მრავალპლანიანი, ის სხვათაშორის გარდა იმისა, რომ შესანიშნავი ფსიქოლოგი იყო, ასევე იყო შესანიშნავი პედაგოგი, მოღვაწეობდა ქუთაისში, ქალთა სკოლის დირექტორი გახლდათ, შემოიტანა არაერთი სახელმძღვანელო, მაგალითად ისტორიის სახელმძღვანელოებსაც კი წერდა და შესაბამისი განათლებაც ჰქონდა მიღებული. იმ პერიოდში თქვენ მოგეხსენებათ, რომ მნიშვნელოვანი იყო საერთოდ ქართულ ენაზე განათლების მიღება და ამ მხრივაც უდიდესი წვლილი აქვს, ასე რომ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ თქვენი კოლეგა იყო ამ კუთხითაც. და აი ეს ინგლისურად გამოცემული წიგნი, რომ ახსენე, ეს წიგნი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარმოადგინეთ, რამაც ასევე კიდევ ერთი სტიმული მოგცა იმისა, რომ შემდეგი წიგნის ბაზრობა, რომელიც უნდა ყოფილიყო პარიზში და გადაიტანეს, მაგრამ იმედია როდესღაც ჩატარდება, ამ წიგნის ბაზრობისთვის დავიწყეთ მზადება და ჯერ მოვამზადეთ ქართული ვარიანტი ამ ნაშრომებისა. ეს არის დიმიტრი უზნაძის ნაშრომების ავშირი ფრანგულენოვან სამყაროსთან და აქ არის როგორც მისი ნაშრომები, ასევე ცნობილი ფსიქოლოგების, შვეიცარელი ფსიქოლოგების, მაგრამ ფრანგულენოვანი ფსიქოლოგების ნაშრომები, რომლებიც ეხება უზნაძის იდეებს, რომლებიც იხილავს უზნაძის იდეებს, და ასე რომ ასევე რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, აი მისი იდეების თანამედროვე ინტერპრეტაცია, ასე რომ ძალიან მიხარია. რუსთაველის ფონდის მხარდაჭერით არის გამოცემული ეს წიგნი და ძალიან მიხარია, რომ ისინი თქვენ გადმოგეცემათ. ასევე გთხოვთ, რომ დაგვიკავშირდეთ, თუ თქვენ სკოლაშიც იქნება ინტერესი, შეგვიძლია უფრო მჭიდროდ დავამყაროთ კონტაქტი, რა ვიცი, შევხვდეთ, გნებავთ ვირტუალურად, გნებავთ ფიზიკურად, როცა ამის შესაძლებლობა იქნება, ეს წიგნებიც შეგვიძლია გადმოგცეთ. და მოკლედ მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ასევე მინდა ორი სიტყვით თქვა, რამდენად მნიშვნელოვანია კვლევა. ნუ გასაგებია, რომ ჩემი მხრიდან ხა კვლევითი ინსტიტუტის დირექტორი ვარ და პროფესორი, რომელიც მუდმივად კვლევებს აწარმოებს, შესაბამისად ეს გასაკვირიც არ იქნება ხო, რომ ამაზე ვილაპარაკო. და მინდა აქვე ორი სიტყვით თქვა, რომ მაგალითად ამ ბოლო დროს სოციალურ მეცნიერებებში გაჩნდა ძალიან სერიოზული მიმდინარეობა, რომელიც სწორედ იმ მიმართულებით მუშაობს, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად იკვლიოს ის სიახლეები, რომელსაც ის ნერგავს. ასეთი მიმდინარეობა გაჩნდა პირველად ჰარვარდის უნივერსიტეტში, შექმნეს ეკონომისტების ჯგუფმა, შექმნეს მიმდინარეობა, თუმცა გითხარი თქვენ, ნუ ეკონომიკაც ისეთივე სოციალური მეცნიერებაა როგორც ფსიქოლოგია, და მთელი მსოფლიოს მასშტაბით დაიწყეს მათ ასეთი კვლევების ჩატარება. აი როდესაც რაღაცა პროგრამას ახორციელებენ სკოლაში, ელემენტარული პროგრამაც რომ იყოს, აი ამ პროგრამას სწავლობენ, რა შედეგები აქვს, რა ეფექტი აქვს, აი ეს რაც უბრალოდ სათაური, რომელიც ქონდა ამ მოხსენებას, ხა რასაც ხედავთ ხომ, აი ეს ეფექტიანობა, როგორ მუშაობს ეს პროგრამა, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დავინახოთ, რომ იქნება რაღაცას თქვათ ვაკლებთ, რაღაცას იმ მიმართულებით ვერ ვაკეთებთ, და როდესაც შედეგებს დავინახავთ და დავინახავთ რა მივიღეთ საბოლოო ჯამში, აი მე შევიტანთ რაღაცა ცვლილებებს, გამოვასწორებთ, დავხვეთ, გავაუმჯობესებთ და კიდევ უფრო უკეთესი იქნება ეს პროგრამა, ხო? ასე რომ რა თქმა უნდა, ძალიან მივესალმები მე ამას.
ყველას გაქვთ ეს არაჩვეულებრივი წიგნი თქვენს სასაჩუქრე ჩანთაში და მე მართლაც მიხარია რომ მე სულ ბოლო წუთას გავიგე ამ საჩუქრის შესახებ. ნატალია მაისურაძეს თხოვთ. ნატალია თბილისიც გამოჩნდა. Это саджаро школа, მადლობას უხდის, აი ამ პროექტისთვის, ორგანიზატორებსაც და ყველას, ვინც ამ საქმეშია ჩართული, ამ შესაძლებლობისთვის. მადლობა თქვენ. მოიცადეთ ერთი წუთი. მადლობა. და თინათინ ლეკიაშვილს. აბა. ძალიან აქტიური კახეთიდან კლუბი. ჩვენ თქვენთანაც ვიყავით სტუმრად და სანაცვლოდ მივიღეთ, ესე იგი სტუმრობაც მიხარია ძალიან. მადლობა თქვენ. მესი მადლობა, აი მართლა იმ გულწრფელი დამოკიდებულებისთვის თითოეული ჩვენგანის მიმართ და იმ ყველა ახალი შესაძლებლობისთვის, რომელიც მოგვეცით ჩვენ პირველ რიგში და შემდეგ ჩვენს მოსწავლეებს. მადლობა სოფოს შორიდან, ვერც წარმომიდგენია სოფოს გარეშე ვერც ერთი შაბათი და კვირა. მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა ხალბატონ ნინოს. ჩვენ დატვირთული შაბათ კვირები ქონდა, თითქმის სულ მიყოლებით ქონდა ტრენინგები და ისეთი გასაოცარი შთაბეჭდილებები მივიღეთ თქვენგან, როდესაც გვიზიარებდით, როგორი დამღლელი, მაგრამ მაინც ძალიან კარგი შეხვედრები იყო და ჩვენი ასე ვთქვათ, ბოლო სტუმარი ონლაინ უკვე, ვინც უნდა შემოგვიერთდეს ახლა, ხალბატონი დალი, რომელიც გაგვიზიარებს ახლა უკვე თავის დამოკიდებულებასაც ჩვენი პროექტის საქმიანობის მიმართ და როგორც უკვე არაერთგზის აღვნიშნეთ, თქვენი მხარე მოწინავეა საგანმანათლებლო მიმართულებით და განსაკუთრებით ჩვენი პროექტებში აქტიური ჩართვით. ხო იცით, ხმები როგორ ვრცელდება ერთმანეთს, უფრო კარგად არწმუნებენ, ატყობინებენ ადამიანები, როდესაც უშუალოდ ეკონტაქტებიან. ამიტომ გურჯაანში ელვისებური სისწრაფით გავრცელდა ჩვენი პროექტის შესახებ ინფორმაცია და ახლა რა თქმა უნდა უკვე გაცდა გურჯაანსაც და სხვა მუნიციპალიტეტებშიც ისეთი წარმომადგენლები გვყავს, რომ სულ ხვდება ჩვენი გურჯაანლების შეფასებები ხოლმე იქ, რომ აი თქვენზე ამდენი გაგვიგია, ის გაგვიგია, ეს გაგვიგია და ისე კი ვიცით, რომ ძალიან დაგვღლით, მე ესეთი კომენტარებიც გვაქვს ხოლმე. მაგრამ მე მგონი მაინც ღირს თქვენთან თანამშრომლობა და ეს ყველაფერი მე მგონია ხალბატონი დალი რომ არ ყოფილიყო აი ასეთი ნამდვილად არაჩვეულებრივი ადამიანი და არაჩვეულებრივი საქმიანი, თანამშრომელი ჩვენი და მთლიანად ადამ ხალხის განვითარების, თქო ვიტყოდი, არამხოლოდ მოზარდების, იმიტომ რომ ის ძალიან ბევრ ზრუნავს თავისი სკოლების და სკოლის წარმომადგენლების, ხელმძღვანელების განვითარებაზეც. ნამდვილად ჩვენ ვერაფერს ვერ გავხდებოდით და არავის არ ექნებოდა სათქმელი ის, რისი თქმის შესაძლებლობასაც თქვენ გვაძლევთ ხოლმე და აი სამ განათლების სამინისტროშიც კი არაერთხელ მითქვამს, რომ აი მე მომყავს მტკიცებულებები, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი აი აქ როგორ მუშაობთ და ასევე უნდა აღნიშნო, რომ სამაგალითო რესურს ცენტრს წარმოადგენთ თქვენ თვითონ ხალბატონ დალი და ისე ახაც იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ არაერთი პროექტი განხორციელებია განათლების სამინისტროსთან ერთად და ესეთი საკომუნიკაციო გვაქვს ხოლმე თქვენს თანამშრომლებთან. ეხლა არ ვიცი ხალბატონმა ლალი მიცის თუ არა, აი როგორი რესურს ცენტრის ხელმძღვანელია ხალბატონი დალის მიხედვით, რომ შევაფასოთ ეს თავარი საზომი გვაქვს როგორც ყველაზე საუკეთესო წარმომადგენელი და მიხარია რომ გვაქვს შესაძლებლობა ამდენი ხანი თქვენთან მუშაობის და მოკლედ გისმეთ. მოგესალმებით. მართალი გითხრათ. იმესია მომნა, უსერვიტყვი, ყველა ის შეფასება რაც თქვენ ჩემ მიმართ დამოწყით ალბათნოზიათი. მიხარია რომ ნამდვილად მომეცა საშუალება დავაკეთო რაღაც ამ ძალიან საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განვითარებისათვის და ამ პროექტზე პროექტისადმი ინტერესის გაზრდისათვის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში და ასევე მქონდა საშუალება კოლეგებისთვისაც განეზიარებინა ჩემი გამოცდილება აი ამ პროექტში, როგორ დავიწყე თანამშრომლობა ამ პროექტის მეზობლებთან და რა გამოცდილება და რა ცოდნა დამიგროვა ამან და რამდენად შედეგიანი იყო მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებისათვის.
ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის ის რომ თქვენს პროექტში არის ის რომ ჩვენს მოსწავლეებს ნამდვილად შეეტყოთ ის რომ აქტიურად იყვნენ ჩართულები თქვენს პროექტში. აზრის დალაგებულად გამოხატვა, ოპონენტის თვალსაზრისის მოსმენა, შემდეგ არგუმენტირებული პასუხი, ეს ის რაღაც ძალიან მცირეც არის და ძალიან მნიშვნელოვანიც, ძალიან დიდიც ამავე დროს, იმიტომ რომ ეს არა მარტო ეგზემპლარულად ზოგადად გვაკლია რა დღეს საქართველოში სიტუაციებს რომ ვუყურებ. როგორი გაბედულები, როგორი თავისუფლები, როგორი ჩამოყალიბებულები გახდნენ მოსწავლეები და სხვა პროექტებშიც ადგებათ მერე ის ცოდნა, რომელ ცოდნასაც თქვენს პროექტში ჩართულობით იღებენ, ის გამოცდილება, რასაც თქვენს პროექტში ჩართულობით იღებენ. მაგრამ აი ეს სარგებელიც რომ გვერდით გადავდოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ის მგონია თქვენი დაუღალავი შრომა, რომ პროექტი არ ყოფილიყო ერთჯერადი. აი მე ძალიან ხშირად ხოლმე ყოფილა შემთხვევა, რომ ძალიან საინტერესო პროექტში ჩავთვლად თქვენ და გავიდა ერთი წელი, როცა უკვე ვისწავლეთ მუშაობა ან რაღაცა ესეთი და პროექტი მთავრდება. აი თქვენი პროექტის განგრძობადობა ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იმას ნიშნავს, რომ არა მარტო საფუძველი მზადდება რაღაცა მიმართულებით, არამედ ზედნაშენიც ხდება და რომ მოსწავლეებს ძალიან უყვართ, რომ ჩემი პედაგოგები, ჩემი კოლეგები ასეთი სიხარულით თანამშრომლობენ თქვენთან. იცით, აი რაღაცა განახლებები წავიდა, რაღაცა ჩვენ ვისაუბრეთ ამის თაობაზე, ხალბატონო თინათინა, არც ერთი პედაგოგი არ იყო ბედნიერი იმის გამო, რომ ერთი ოღონდ ამ პროექტსავი დავანებო, ეგ არის ასე. ანუ ყველას უნდოდა რომ კი ბატონო განახლება მიდის, ახალი სახეები მოდიან ამ პროექტში, მაგრამ ჩვენც იქნება რაღაცა დოზით და მე ვეუბნები რომ თქვენ სულ ჩართულები იქნებით რაღაც დოზით, იმიტომ რომ თქვენ გამოცდილება პირველები ხართ და თქვენი საქმიანობა, თქვენი რჩევები მუდამ იქნება მნიშვნელოვანი. ამდენად მოცულობითაც გაიზარდა თქვენი პროექტის მიმართ ინტერესი ჩვენი მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში. ხარისხიც ფიქრობ რომ უფრო ამაღლა, იმიტომ რომ ჩვენც ხომ ვისწავლეთ თქვენთან თანამშრომლობა და ესეც ძალიან კარგი იყო. ძალიან მიხარია რომ მეძლება საშუალება დავაგრძელოთ თქვენთან თანამშრომლობა, ძალიან მიხარია რომ არსებობს ეს პროექტი და მიხარია რომ თავის დროზე მეყო გონიერება რომ ასე აქტიურად ჩართულიყავით თქვენთან თანამშრომლობაში და სამინისტროსაც აუცილებლად უნდა უთხრა მადლობა იმის გამო რომ ამხელა მხარდაჭერას გამოხატავს თქვენი ასე მნიშვნელოვანი პროექტის მიმართ და ბატონი დავით სომგულაშვილის მიმართ რომ არ ვქვა არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი რომელმაც ძალიან დიდი ყურადღება სითბო გამოიჩინა თქვენი საქმიანობის მიმართ და ეს დაეწყოთ კიდე ჩვენი უნივერსიტეტის საჯარო სკოლებს. მადლობა ყველას, ყველა მონაწილეს. მადლობა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ხალბატონო დალი. ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ მართლაც მნიშვნელოვანია ეს ყოველას ერთად ეს კოოპერაცია, ხო? აი მართლაც გურჯაანში რო დავიწყეთ და ეს ძალიან სულ ჩართული იყო და მე ხლა ეს ერთ-ერთი ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც ბატონი დავითი აქ ჩვენთან ერთად არ არის, არ მოახერხა ვერც ონლაინ და ვერც პირისპირ. თორე ყოველთვის ვცდილობს რომ მიიღოს მონაწილეობა და კიდევ ერთხელ დააფიქსიროს თავისი მზადყოფნა იმ მხარდაჭერისთვის, რაც მას შეუძლია საკანონმდებლო დონეზე და როგორც ადგილობრივ მაჟორიტარსაც და მართლაც მიხარია რომ ასეთი ადამიანები არსებობენ და რა თქმა უნდა ერთობლივად სამინისტროსთან და უნივერსიტეტებთან ერთად და ფონდის მხარდაჭერით ამ ყოველფრის განხორციელება არის შესაძლებელი მხოლოდ. ახლა მინდა რომ როგორც გითხარით რომ მაინც მაგ განცდა რომ ხელმოჭრილი ვარ მინიმუმ რომ სოფო აქ არ არის ჩემთან ერთად და სოფოს გადავცეთ სიტყვა და შემდეგ უკვე სოფოც და კიდევ ჩემი ერთი თანამშრომელი მხოლოდ ახლა ორნი ვართ ამ ეტაპზე წარმოდგენილი დააჯილდოვებენ იმ მასწავლებებს რომლებიც ახლა ონლაინ არიან, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ მათაც დავანახოთ ეს თავისი სერტიფიკატი უბრალოდ და ამავე კითხოთ სახელები და გვარები. აბა სოფო, რა გამომრჩა, რა როგორ ჩავატარეთ და რაც თავარია შენი შეფასებებით ამ პროექტის გისმენთ. მინდა გითხრათ, რომ განცდა მაქვს, რომ თქვენთან ერთად ვარ დარბაში და იქიდან ვადევნებ თალყურ სამღვდელმსახურებას და ძალიან მომეწონა მოკლედ ჰიბრიდული შეხვედრა.
მადლობა მინდა გითხრა ყველა ჩვენს პედაგოგს იმისათვის, რომ დღეს შეძლო სრულფასოვნად ჩართულიყო ჩვენ შეხვედრებზე და არ ვიცი, აი ეს უკვე ჩვენი პროექტის მესამე თაობაა და სულ ამბობდით, რომ აი პირველი ნაკადი ხანუ ძალიან კარგი იყო, აი მეორე ნაკადი უირა კარგია და აი ახლა მე მინდა გითხრათ, რომ გავიცანი 30-მდე პედაგოგი, რომელიც იმდენად მოტივირებულია, იმდენად მობილიზებული არის, რომ მე მეგონა, რომ რაღაცა სამუშაოს გაკეთების დროს ცოტა რთულია ხოლმე ჩვენი ტემპი საყოლა და ფიქრობ, რომ რაღაცნაირად ჩვენ ტემპსაც კი აჯობებს გარკვეული მიმართულებით კვირას ტრენინგები დასრულდა და ორშაბათს, სადაც ნახევარი სკოლები არიან ჰიბრიდულ რეჟიმში და ზოგან კლასები დაიხურა, აი ჩვენი დებატების კლუბები უკვე აი ამ სკოლებში ფუნქციონირება დაიწყეს და მე ძალიან მიხარია, რომ აი ასეთი საზოგადოება გავიცანით და იმეც ვიტყოდეთ, რომ ასე გაგრძელდება მთელი სასწავლო წელი. გამორჩენით რა გითხრათ, ქალბატონთინა, დიდი არაფერი არ გამორჩენია. ყველაფერი ისე წავიდა, როგორც საჭირო იყო. მე უბრალოდ ვაკონტროლებდი აქ ახლა Zoom-ში ამდენი ხანი ხანდახან კამერები გამორთეთ და ამიტომ ეს გვაპატიეთ, იმიტომ რომ ნუ დიდი ხანი გაგრძელდა ჩვენი ღონისძიება. შეგვიძლია გადავიდეთ მაშინ დაჯილდოვების სერტიფიკატების გადაცემის ცერემონიალზე თქვენის ნებართვით. დიახ, აი ქეთო დადგება მაშინ კამერასთან თუ და მე ჩავრთავან ყველა ჯერზე. მიუხედავად იმისა, რომ მასწავლებლები არც ერთი მათგანი, ვინც აი ახლა წარმოდგენილი როგორც Zoom-ში, ასევე თქვენთან აუდიტორიაში ჩვენ პირისპირ არ გვინახავს და არ ქონია კონტაქტი, აი ამ ჩართულმა კამერების წყალობით ონლაინ მუშაობის დროს მე თამამად ვიტყვი ჩვენმა მრავალსაათიანმა მუშაობამ ეს საზოგადოება ძალიან კარგად გამოაცნო და ახლა თქვენის ნებართვით მე ვიტყვი პედაგოგის ახალს დაგვარს, ქეთო, ასე თუ გავაკეთებთ, ეს პედაგოგი გამოვაჩინოთ ეკრანზე და მასაც გადავცეთ სერტიფიკატი. მინდა სერტიფიკატი გადავცეთ მარიამ ბერიას, რომელიც გახლავთ კაზრეთის საჯარო სკოლიდან, კაზრეთის პირველი საჯარო სკოლიდან, ესეც პირველად გვაქვს ჩვენ კაზრეთთან ურთიერთობა და მე გეტყვით, რომ მარიამის სახით გავიცანით ახალგაზრდა პედაგოგი, რომელიც აი ამ პროფესიაში ძალიან ბევრს იტყვის, იმიტომ რომ მისი დამოკიდებულება და ხედვა აი ამ პროფესიასთან დაკავშირებით იმდენად სერიოზული და პასუხისმგებლიანი არის, რომ მიხარია, რომ მარიამ თქვენ გახდით ჩვენი პროექტის გუნდის წევრი და გილოცავთ აი ამ სერტიფიკატს. კი ბატონო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენ შესაძლებლობისთვის, თქვენს ორგანიზაციას და თქვენ ქალბატონო თინათინ და ქალბატონო სოფიო, იმიტომ რომ ადამიანები იშვიათად მინახავს, რომლებსაც ასე უყვართ საკუთარი საქმე და ასეთი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ონლაინ ტრენინგების ჩატარებას, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე დატვირთული და მრავლისმთქმელი პროექტი, ასე ვთქვათ, ტრენინგები, იმიტომ რომ ვიცით ხოლმე გათიშული კამერების უკან როგორც წესი საოჯახო საქმიანობები გვემატება ხოლმე, თუმცა ამ ტრენინგზე თამამად ვიტყვი, რომ სრულყოფილად ვიყავით ჩართული და ამან რა თქმა უნდა ეფექტიანი შედეგი გამოიღო. მოდით ამ სიტყვას გამოვიყენებ, იმიტომ რომ ეფექტური და ეფექტიანი იყო ის მთავარი სიტყვები, რომელსაც ჩვენ ყველაზე ხშირად ვიყენებით. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და ბოდიში, რომ სიტყვა გამიგზავნა. მადლობა თქვენ. ვეცდებით, რომ ფოტოები იყოს ისეთი, ცოტა რთულია ტექნიკურად, მაგრამ ქეთო დადგება ახლოს ეკრანთან. გისმენთ სოფო? შემდეგი პედაგოგი, რომელიც მინდა დავასახელო, შარშან, როდესაც უკვე დასრულდა პედაგოგების მიღება, მან მაშინ მოგწერა, რომ ძალიან სურდა ამ პროექტში მონაწილეობა და ნუ გული დაწყდა და წელს, როდესაც ჩვენ დავაპირდი ჩარშან, რომ მას აუცილებლად დაუკავშირდებოდით მომავალ წელს და ჩავთავდით პროექტში და ნუ როგორც იცით ხოლმე დაპირება, ნინო კილასონიამაც ჩათვალა, რომ ეს იყო დაპირება და როდესაც სექტემბერში მას დაუკავშირდით, პირველი რეაქცია მე ეს ვქონდა ხოლმე, ეს რეაქცია, რომ აი არ მეგონა, რომ ერთი წლის შემდეგ გამომეხმაურებოდით და ჩვენ ნინოს სახით ჩავთეთ ფოთი და ჩავთეთ ერთ-ერთი ძალიან აქტიური საინტერესო პედაგოგი და მიხარია ნინო, რომ თქვენ გახდით ჩვენი პროექტის მონაწილე და თქვენც უნდა გადმოგეცათ სერტიფიკატი. დიდი მადლობა ამ განსაკუთრებული შესაძლებლობისათვის. ვეცდები მაქსიმალურად გავამართოთ ხელი. დიდი მადლობა. შემდეგი სკოლა, რომელიც მინდა დავასახელო, მათთანაც ამ სკოლასთან
სხვა პროექტების ფარგლებში ქონდა ხოლმე ურთიერთობა და ტექნიკურად აი რამდენიმე წელია დირექტორიც აი აქ გძანდება ჩვენ შეხვედრაზე, სულ უნდოდათ რომ აი ამ სკოლაში კლუბი შემდგარიყო და წელს მე ძალიან მიხარია რომ აი ზუგდიდის მეცხრე სკოლას მიეცა შესაძლებლობა ჩამოყალიბებულიყო დებატების კლუბი და ასმათ როდონაია რომელიც ერთ-ერთი ვიტყოდი საუკეთესო წარმომადგენელია ჩვენს მესამეთაობის პედაგოგებში, მინდა ასმათ მოგილოცოთ თქვენს მე გამოვაჩინე ქალბატონი თეაგაბელაია, ხო არ მეშლება, რომელიც დიახ, ხაი თქვენ ხართ დიდ ეკრანზე, ხა იმიტომ რომ ნამდვილად მეც მახსოვს რამდენ წლიანი ურთიერთობა გვაქვს და რამდენი წელია თეა ცდილობს რომ ჩაერთოს ჩვენს პროექტში და აი როდესაც მე ვსაუბრობდი აი ამ მოტივირებულ სკოლებსა თუ მასწავლებლებზე, ხაზგასასმელია დირექტორების მოტივაციაც, ესეთი შემთხვევები ხშირი არ არის ხოლმე და თეა არის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმოადგენელი რომ არ დაიზარა ამდენი წელი, ალბათ 3-4 მეოთხე წელია მე მგონი ახლა და აი როგორც იქნა მეოთხე წელს მოხდა მისი სკოლა აი ამ ჩვენს პროექტში და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ასეთი შემართებისთვის თია და დარწმუნებული ვარ. მოგესალმები წარმატებები. ფიცი ფიცირებულია და დღეს ჩვენთან ერთად იმყოფება. კოვიდმა შემომიტია და ცოტა შემაშინა, მაგრამ მადლობა ღმერთს დღეს ცოტა უკეთესად ვარ, ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ ისევ. მინდა გითხრათ ფავტოტინაცი რომ ჩვენ ვართ პირველები ვინც პირველად მონაწილეობდი დებატების კლუბში, კლუბები ჰქონდა სკოლაში და წარმატებასაც მივაღწიეთ და გულწრფელად გეტყვით რომ სხვა მოხდეს, სხვა мотиваცია შემოიტანეთ და სულ გვინდოდა რომ იმუნიტეტი ჰქონოდა და მუდმივად თანამშრომლობის და ეხლაც იმაზრზე ვარ რომ კონდეს ის იმუნიტეტი რომ მუდმივად ვითანამშრომლოთ თქვენთან, იმიტომ რომ მართლა იძლევით იმ განვითარებას, რაც 21 საუკუნის მოსწავლეს მასწავლებელს ჭირდება და ეხმარებით ყველა იმ უნარების განვითარებაში, რაც უკეთეს მომავალს მოგცემს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ 3 წლის მერე ისევ მოგვეცით შესაძლებლობა ჩართულიყავით. პირობას ვდებთ რომ გავაკეთებთ ყველაფერს ისე, რასაც პროექტი ითვალისწინებს და აქტიური ჩართულები მიქნებით. ძალიან კარგი მასწავლებელი ყავს, მინდა გუწყვილა თქვა მართლა ასმათ როდონაია, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ამ კლუბმა აქტიურად იმუშაოს და მოსწავლეებს მისცეს ის პროდუქტი, რასაც თქვენ აწვით და რასაც თქვენ გთავაზობთ. ძალიან დიდი მადლობა. ასმაც ახლავე გამოვაჩენ და სერტიფიკატსაც აუცილებლად ქეთო მიაწვდის ვირტუალურად. თუ არ შეწუხდები, სოფო ჯერ სახელები მითხარი ხოლმე მაშინ და მერე დაიწყე საუბარი, მე ესე სტრაფად ვერ ვაკეთებ ამ ყველაფერს და რაც მთავარია, კიდევ ძალიან უნდა ავაჩქაროთ და მადლობა უგმესი. დიდი მადლობა. მადლობა ნაყოფიერი ტრენინგებისთვის და იმედ ვიტოვებ რომ ჩვენი საკლუბო მუშაობა ისეთივე ნაყოფიერი და წარმატებული იქნება. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა თქვენც. შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ სალომე ჯუღელს. სალომე წარმოადგენს ფოთის მეთორმეტე სკოლას და აი ამ სკოლაზეც ორიოდე სიტყვას ვიტყვი. სალომე სკოლა, ფოთის მეთორმეტე სკოლა რომ ჩვენს პროექტში ეს დირექტორის დამსახურება, ჩვენთან ერთად ბრძანდება მისი დირექტორიც და ეს ყველაფერიც ამ სკოლაში რომ კლუბი ჩამოყალიბდა, დირექტორის мотиваციით შეიქმნა და ძალიან მიხარია რომ ჩვენ შორის ქალბატონო მანანა თუ არ ვთქვი თანამშრომლობა შედგა. ქეთო რომ გამოვაჩინოთ სალომე და სალომესაც გადავცეთ სერტიფიკატი. სალომე ჯუღელი, ხო არ მეშლება? კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ამ შესაძლებლობისთვის თქვენ ქალბატონმა მომეცა შესაძლებლობა ამ პროექტში ჩართულიყავი. იმდენად დადებითად დავიმუხტე თქვენი ტრენინგებით ამ დღეების განმავლობაში, ნამდვილად ვეცდები რომ ეს მუხტი თქვენთან ერთად მოსწავლეებსაც გადავწე. ყველა წარმატებებს ვისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. შემდეგი? შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ მაია დევნოზაშვილს. მაია დევნოზაშვილიც კაზრეთიდან არის, კაზრეთის მეორე საჯარო სკოლას წარმოადგენს და ჩვენი პროექტის ერთ-ერთი საინტერესო და აქტიური მონაწილე ქალბატონი მაია. რომ გამოვაჩინოთ ეკრანთან მიტანი ახლა საერთოდ. ჯერჯერობით შორიდან და შემდეგ ახლოდანაც იხილავს სასაჩუქრე ჩანთებით ყველას. ხო, ჩანთებით მოშორებით არის ქეთო, ერთ ცალს დაგანახებთ. როგორც გადავცემდით ყველას, ასევე
ყველა მასწავლებელს ექნება უნივერსიტეტის დიახ და ეს ქალბატონი ნინოს ციგნი დიმიტრი უზნაძის შესახებ მე მგონია ძალიან მნიშვნელოვანია პედაგოგებისთვის და არაჩვეულებრივი სასაჩუქრე ჩანთა თითოეული ჩვენი მასწავლებლისთვის. შემდეგი საფო? შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ ინგა წოლუკიძეს ზემო აჭარას და მიუხედავად ხან ტექნიკური პრობლემებისა ინგა თავდადებულად თავიდან ბოლომდე ყველაფერს აკეთებდა იმისთვის რომ ყოველთვის ჩართული ყოფილიყო და ბოლოცავ ინგას რომ გავედით ბოლომდე და შეძლებთ თქვენ სკოლაში შეთოქეთ რაღაც ჩამოაყალიბოთ დებატების კლუბი. კეთო ხალხი გაწიო ცოტა მეტად. აჭარის შემდეგ გადავინაცვლოთ ბათუმთან, ბათუმის პირველი საჯარო სკოლის მასწავლებელს ნონა ჩხაიძეს გადავცეთ სერტიფიკატი. ამ სკოლასთან ჩვენ არერთწლიანი ურთიერთობა გვაქვს და აი ახლა დავაჯილდოთ ქალბატონი ნონა, რომელიც ჩვენთან ერთად არის ზუმში. მეც მინდა რომ მოგესალმოთ ვისარგებლებ შემთხვევით. დღეს აი ამ აუდიტორიასთან ერთად შეხვედით, მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ძალიან შორიდან ხდებით დღეს. მოგესალმებით ყველა დამწრე საზოგადოებას, ორგანიზატორებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც დღევანდელ ღონისძიებას უშუალოდ უძღვებოდა და მის ორგანიზებაში მიიღო მონაწილეობა, ფონდ გუდავაძე პატარკაციშვილს, ვინც მოგცა იმის საშუალება, რომ ჩვენ ჩართულიყავით ამ პროექტში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა მოუხადო აი ჩვენს უშუალო ტრენერებს, ქალბატონ სოფო ეფხვაძეს, თინათინ ცერცვაძეს იმისათვის რომ ჩვენ ისეთი განათლება მოგცა რომ სავარაუდოდ ეს არა მარტო ბავშვებს განუვითარებს ამ უნარჩვებს, არამედ ჩვენს მოგცებს იმის საშუალებას რომ უკეთესი გაკვეთილებით კი დავგეგმოთ სკოლაში. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა თქვენ. რამდენიმე გადაგვრჩა წესით ხო, აბა გისმენთ სოფო? ნინო ჩიკოაიძეს გადავცეთ შემდეგი სერტიფიკატი, რომელიც წარმოადგენს დუშეთის მეორე საჯარო სკოლას. მე მეუბნებია რომ უნდა დავაჩქარო და შევეცდები უფრო სწრაფი ტემპით ამოვიკითხო თქვენი სახელი და გვარები და სერტიფიკატი გადმოგეცემა თავის საჩუქრე ჩანთასთან ერთად. ტემპი როგორია? გავაგრძელო ქეთო? კი, კარგი ტემპია. ფოტოებიც გვეტყვის თუ რამე გვაქვს გასასწორებელი, მე მგონი ვაკონტროლებთ. გადავცეთ ლეილა ხუნაშვილს, რომელიც გახლავთ სიღნაღის საჯარო სკოლის პედაგოგი. მოგესალმებით და ორიოდე სიტყვით მინდა მადლიერება გამოვხატოთ თქვენი ორგანიზაციის მიმართ იმ დაუღალავი შრომისთვის, რაც აი ამ ტრენინგებზე გასწიეთ და უწფრელად გეტყვით შევ სხვა საკუთარი თავის თურმე რამდენი რამ არ მცოდნია დებატების შესახებ და მადლობა იმისთვის რომ გვასწავლეთ ბევრი რამე, რასაც მივიტან ჩვენს ბავშვებამდე და მერწმუნეთ აქტიურად აყვებით ტემპში და ნამდვილად ღირსეული წარმომადგენლები ვიქნებით ერთ-ერთი კლუბით სიღნაღიდან. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. გავაგრძელოთ, შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ თბილისის 172 სკოლის პედაგოგს თეა ყალიჩავას. ვერ გავიგე უკაცრავად? თეა ყალიჩავა თბილისის 172 საჯარო სკოლა. თეა ხეხლავე თეა, ჩვენ ვცდილობთ რომ დიდზე გამოგაჩინოთ ყველანი თან რაც თავად. მადლობა, გადაგიხადოთ ყველას და წარმატებები მინდა უსურვო ყველა მონაწილეს და ძალიან ბედნიერი ვარ თქვენთან ურთიერთობით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ ია ტურაშვილს, რომელიც გახლავთ გურჯაანის მეორე სკოლის პედაგოგი. უგრმესი მადლობა ნაყოფიერი ტრენინგებისათვის. მადლობა თქვენ. მე უამრავი რამის თქმა შემიძლია თითოეული თქვენგანი შესახებ, უბრალოდ ახლა დრო აღარ გვაძლევს რეგლამენტი ამის საშუალებას, თუმცა ჩვენი მომავალი ურთიერთობები კიდევ წინ არის და ამ ყველაფერს გზადაგზა კიდევ დავბრუნდებით. შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ ლიანანდოშვილს, რომელიც გახლავთ სოფელ მაღაროს, სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ მაღაროს საჯარო სკოლის პედაგოგი. ვერ პოულობ უკაცრავად, აქ არის ხო ნამდვილად? იყო. იქნებ ხმა ჩართოთ თუ აქ ხართ? მე თუ ჩვენთან ხართ რომ ხმა დაგველაპარაკოთ.
კარგით, გავაგრძელოთ. სიღნაღის მუნიციპალიტეტის ხორნაბუჯის საჯარო სკოლას გადაცემის შემდეგ სერტიფიკატი ნონა ბაზერაშვილი, რომელიც აი დირექტორთან ერთად იყო შემოსული ზუმში და წესით აქ უნდა იყოს. ხმა რო გაგცეთ ისე ხმა თუ არ შემოდის ან ხელი აწიეთ ხოლმე უცბად, კარგით გავიაროთ, არ არის. კარგით. შემდეგი ნათელა ბიტარაშვილს გურჯაანის სოფელ არაშენდადან. დიახ, ხა ხარი. დიახ, დიახ, ხედავ. აჰა. შეგიძლიათ გაიღიმოთ დიდ ეკრანზე, ფოტოს გიღებთ. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ ამ შესაძლებლობისთვის. მიხარია რომ გავხდი ამ არაჩვეულებრივი გუნდის წევრი და მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ ქალბატონო ძინათი, ქალბატონო სოფიო. დიდი მადლობა თქვენ. შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ ნატა გეთიაშვილს, კაჭრეთის საჯარო სკოლის პედაგოგს. მოგესალმებით. მადლობას გადაგიხდით გაწეული შრომისთვის, რაც ჩატარებული ტრენინგებისთვის, რაც ყო ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რადგან წელს დაიწყე ახალი პედაგოგი ვარ, ასე ვთქვა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს შეხვედრები და დამეხმარება აუცილებლად ჩემი განვითარებისთვის და გაკვეთილების ჩატარებაში. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, ქეთო მემგონი. შემდეგი სერტიფიკატი გადავცეთ ლია ნანდოშვილს, სიღნაღის მუნიციპალიტეტის მაღაროს საჯარო სკოლიდან. ჩემი დათვლით და ზუმში რასაც ვადევნებდით ალყურს, ფიქრობ რომ არც ერთი პედაგოგი არ გამომრჩა, თუ რომელიმე თქვენგანი ვერ ამოგიკითხეთ, გთხოვთ, გითხარით და თქვენ აუცილებლად გამოგაჩენთ ეკრანზე და აუცილებლად გამოგცემთ სერტიფიკატს სასაჩუქრე ჩემთვისთან. მათთვის გამო უნდა გამოგეხმაუროთ ბაქირის საჯარო სკოლიდან. მადლობა. ახლავე ეცოთეთ. დიახ და ერთი წამით ნანა ოდიშელიძე მყავს, მე ნანა დირექტორია ხო მე მგონი თუ. ნანა დირექტორია. ნატალია ტაველიშვილი, ბაქირი, ნატალიას გადავცეთ. ახლა მე ნატალიას სიმბოლური იყო ალბათ ჩვენთან და მობზანებულიყო ქალბატონი სოფო და ველოდებოდით დიდი სიხარულით. მაგრამ აღმოჩნდა რომ კოვიდის გამო ეს შეხვედრა გამოშალა და ალბათ ჩემი სერტიფიკატი სამეთო მოხდა ბოლოს. მადლობა დიდი. ასევე გამოგეხმაურებით ანაგის საჯარო სკოლის დირექტორი, ადგილზე არ იმყოფება, უბრალოდ ვერც ჩაჩა. ჩავით თქვენ სკოლაში, ვესურეთ ქალბატონ ელენეს და შევხვდით ბავშვებს არაჩვეულებრივ გარემოში თქვენს ეზოში და ძალიან ერთი პოზიტიური შთაბეჭდილება დატოვეს და აი ჩვენს პოსტით მიუძღვენით თქვენ სკოლის მოსწავლეებს, სადაც ხაზგასმით წერია რომ გაკვეთილების დასრულების შემდეგ ისინი ველოდებოდნენ ისე რომ აი არც ერთ მათგანს არ დაუწუწუნია რომ დავუშვათ ქშია გაკვეთილები დასრულდა და ველოდებით სტუმარს და ძალიან გულთბილად გვიმასპინძლეს და მიუხედავად იმისა რომ სკოლის დირექტორი არ გზანდებოდით საერთოდ არ ეთხობოდა ეს სასკოლო გარემოს და მადლობა ამისთვის. ელენესაც ასევე გადაეცემა სერტიფიკატი ისევე როგორც ყველა პედაგოგს. ხო, უკაცრავად. მეც ვიტყვი, წეღან მიკროფონი ვერ ჩავრთი უკაცრავად. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ დიდი გამოწვევისთვის, ყველას გულით გილოცავთ აი ამ პროექტში მონაწილეობას და იმედია წლის ბოლოს შევხვდებით უკვე გამარჯვებული კლუბებით. დიდი მადლობა. ხმა იყო და ამიტომ მოგვიწია გათიშვა ბევრი მიკროფონის. მე მგონი დაგვჭა კიდე ვინმე მასწავლებელი ვინ. ვარჩევი არავინ ხომ არ შევინმე არის. გითხარით. მე თქვენგანი გონი არავინ არ გამოგვჭა, თუმცა თუ ვინმე გამოგვჭა, ბუნებრივია ეს მხოლოდ ახლა გამორჩენა და მათთვისაც არის განზადებული სერტიფიკატები, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ ამ დღისთვის. თუ კი ვინმეს რაიმეს თქმა კიდევ გსურთ, განსაკუთრებით მიხარია რომ დირექტორებიც არიან აქ თქვენთან ერთად მოსულები და გააეცნენ ჩვენს პროექტს, თუ კი სურვილი გექნებათ, სიამოვნებით თქვენც მოგისმენდით.
თუ არა და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ მაინც შევძელით და აი ამ უმძიმეს პირობებში როდესაც აი ასე მძვინვარებს პანდემია და ამ თასი შეზღუდვა და უამრავი დაბრკოლება რომ საერთოდ მიმდინარე პროცესები სრულფასოვნად განხორციელდეს ჩვენ შევძელით და ასე ვთქვათ სკოლის შემდგომ აქტივობებსაც აი ამდენი დრო ენერგია დაუთმეთ და რაც თავარია შევძელით რომ ჩვენ ერთად შეგვეჯამებინა ეს ჩვენი პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მე იმეც ვიტოვებ, რომ აი როგორი ენთუზიაზმით, შემართებით და წარმატებითაც დავიწყეთ მუშაობა. აი ასეთი წარმატებით გაგრძელდება და დასრულდება და წლის ბოლოს კიდე უფრო ბედნიერები და კმაყოფილები ვიქნებით და იმედი მაქვს, რომ რაც ყველაზე მთავარია, მთავარი გამოწვევა პანდემია დამარცხებული გვექნება ზუსტად წლის ბოლოს, სასწავლო წლის ბოლოსთვის მაინც და ნიხარია, რომ ადგილზე ვინც იყვნენ ადამიანები, გავიცანი, შევიცანი, როგორც იქნა და ძალიან მიხარია, რომ ამდენმა სტუმარმა შეძლო მოსულიყო, ჩართულიყო ონლაინ და თქვენც აქ ყოფილიყავით და როგორღაც ჰიბრიდულადაც შეგვეჯამებინა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ყველას მობრძანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.